საღამომშვიდობისა, ეს არის მთავარი 9 საათზე პაატა იაკობაშვილთან და თამარ ბაღაშვილთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ევროპა დაიკეტა აკრძალვების საათობრივად წესდება. რამდენიმე წუთში მთავარში მოგიყვებით და გაჩვენებთ, როგორ გვიცავს იზოლაცია ვირუსის ეპიდემიისგან. ფრენები წყდება, იხურება რესტორნები, ბარები და კაფეები. მთავრობა კი ადამიანებს მესიჯებს უგზავნის და გარეთ გამოსვლისგან თავის შეკავებას თხოვს. რა გეკრძალებათ და გეჭვდებათ, მოგიყვებით 9-ზე. საქართველოს რემდისივირის შემოტანასთან დაკავშირებით კომპანია გილიადთან მოლაპარაკებები უკვე დაიწყო. ეს არის პრეპარატი, რომელიც COVID-19-ით ინფიცირებულებს განკურნავს. მესამეც დამიმდინარეობს მსოფლიოში და როდის იქნება ვაქცინა? ამ ახალი ამბებით გიერთდებით რამდენიმე წუთში. განგაში გუდაურში სამ ტურისტს კორონავირუსი დაუფიქსირდა. კაფე-ბარის 31 თანამშრომელი ვისთანაც ამ ადამიანებს კონტაქტი ჰქონდათ, იზოლაციაში მოაქციეს. ნაწილ მათგანს მაღალი ტემპერატურა უფიქსირდებათ. კიდევ ვისთან ჰქონდათ ამ ადამიანებს კონტაქტი და ვინ არიან რისკ ჯგუფში, გიყვებით რამდენიმე წუთში. პრემიერის რეკომენდაციების მიუხედავად კაზინოები და ტოტალიზატორები არ დახურულა. უფანჯროს სივრცეში თანამშრომლებს ასობით ადამიანის პირისპირ უწევთ მუშაობა. ბიზნესი განსაცდელშია, გაკოტრება ან უსაფრთხოების წესების დარღვევა. რა გადაწონის, გეტყვით მთავარში 9-ზე. გამოშვებას ვიწყებთ მთავარი არხის ექსკლუზივით. ეს არის პირველი ინტერვიუ კორონავირუსისგან განკურნებულ პაციენტთან. მთავარმა არხმა სულ ცოტა ხნის წინ ჩაწერა გამოჯამრთელებული პაციენტის პირველი კომენტარი, რომელიც ინფექციურ საავადმყოფოში გატარებულ დღეებს იხსენებს. სწორედ დღეს გავიდა ზუსტად 20 დღე COVID-19-ის პირველი დიაგნოზიდან საქართველოში და ჩვენ უკვე გვყავს პირველი გამოჯამრთელებული პაციენტი. ეს არის 55 წლის მამაკაცი, პაციენტი ნომერი 1. ირანიდან ჩამოსული საქართველოს მოქალაქე, რომელსაც საქართველოში პირველად ახალი კორონავირუსის დიაგნოზი დაუსვეს. სწორედ დღეს, რამდენიმე საათის წინ, მან ინფექციური საავადმყოფო უკვე დატოვა. ანუ საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი ეპიდემიის დაწყების დღიდან პირველად შემცირდა. დღეს COVID-19-ის დიაგნოზით 32 ადამიანი მკურნალობს და ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდა ჯერჯერობით ბოლო ოფიციალური მონაცემებით არ მომხდარა. მაგრამ პროგნოზის ანუგეშო არ არის. ლუგარის ლაბორატორიაში 14 ადამიანის ლაბორატორიული კვლევის შედეგს ელოდებიან. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია კი გვაფრთხილებს, რომ მცირე დადებითი ტენდენციის მიუხედავად ზრდა იქნება და სისტემა უნდა მოემზადოს ამ სიტუაციისთვის და ჯანდაცვის სამინისტრომ და ეპიდემიოლოგებმა უკვე მიიღეს კიდევაც შესაბამისი ინფორმაცია, მიიღეს შესაბამისი გადაწყვეტილებები და ჩვენი ინფორმაციით უკვე მზადდება დამატებითი ბოქსირებული განყოფილებები სხვადასხვა კლინიკებში. ახლა ჩვენი ჟურნალისტი ეკა გაგუა შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე სასაუბროთ, მაგრამ პირველ რიგში ეკა ჩვენ გვაინტერესებს როგორ გზნობს თავს გამოჯამრთელებული პაციენტი, რა ვიცით მის შესახებ და რას ყვება ის თავის ინტერვიუში. დიახ, სულ ცოტა ხნის წინ მთავარი ესაუბრა ნომერ 1 პაციენტს, რომელიც ინფიცირებული იყო ახალი კორონავირუსით და რომელიც სულ რამდენიმე საათის წინ გამოეწერა ინფექციური საავადმყოფოდან. ბუნებრივია, ჩვენ მის ვინაობას არ ვამხელთ. მან ტელეფონით ესაუბრეთ, მან ინტერვიუზე უარი გითხრა, თუმცა განაცხადა, რომ ის თავს კარგად გრძნობს და რეკომენდაციების შესრულებას აპირებს, იმ რეკომენდაციების, რომელიც მას მედიკოსებმა მისცეს. მე ერთადერთი გეტყვით იმას, რომ ეს არის მარნეულში მცხოვრები მამაკაცი, რომელიც ირანიდან ჩამოვიდა და ეს არის სწორედ ის პირველი შემთხვევა საქართველოში, რომელიც დაფიქსირდა 20 დღის წინ და მის გამოჯამრთელებას 20 დღე დასჭირდა, ის 20 დღის განმავლობაში იმყოფებოდა ინფექციურ საავადმყოფოში. რაც შეეხება Добрый вечер. Добрый. Мы рады, что вы уже дома. Как вы себя чувствуете? Отлично. Когда вы дома уже прибыли? 1,5 часа тому назад. И что говорят врачи вам? Какова рекомендация? Вы сейчас должны быть в изоляции? Да. И какое время? Почти на дней. Во время курса лечения были какие-то у вас обострения? Или это было стабильный курс лечения, когда не поднималась температура, не было пневмонии? И у меня никакой симптома, ничего не было. До свидания. დასჭირდა
ის 20 დღის განმავლობაში იმყოფებოდა ინფექციურ საავადმყოფოში. რაც შეეხება ბოლო მონაცემებს, თენგის ცერცვაძის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში ახალი შემთხვევა საქართველოში არ დაფიქსირებულა. სულ არის 33 პაციენტი, გუშინდელ შემდეგ არ შეცვლილა ინფიცირებული პაციენტების რაოდენობა. რაც შეეხება მდგომარეობას, პირველი პაციენტი, რომლის გამოჯანმრთელება და გაწერა ცოტა გაგვიჭიანურდა, გაგვეჭიმა, დიდი ხნის მოლოდინი იყო ჩვენი საზოგადოების. დღეს გაეწერა, ველოდებოდით განმეორებითი გამოკვლევის პასუხს. დღეს განმეორებითი გამოკვლევის პასუხიც ლუგარის ცენტრიდან მოვიდა უარყოფითი. ეს პაციენტი 2 კვირის მანძილზე იქნება თავის ბინაზე თვით izolაციაში. ის არ გავა არც სამსახურში, არც შევა კონტაქტში სხვებთან. 14 ანალიზის პასუხს ველოდებით და არ არის გამორიცხული, რომ კიდე დაგვემატოს, მაგრამ ჯერჯერობით 14 ანალიზის პასუხი მოსასვლელია ლუგარიდან გვიან ღამით. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ბოლო 24 საათის განმავლობაში ახალი კორონავირუსის ახალი შემთხვევები არ დაფიქსირებულა და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა საგანგაშო არ არის, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს და სამედიცინო დაწესებულებებს მაინც აფრთხილებს იმის შესახებ, რომ სავარაუდოდ ეს ციფრი გაიზრდება და აქედან გამომდინარე ისინი მზად იყვნენ პაციენტების მისაღებად, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, სახელმწიფო საავადმყოფოები უკვე დაცლილი არის და ისინი ელოდებიან დაინფიცირებული პაციენტების მიღებას. The situation is evolving very quickly based. კორონავირუსთან დაკავშირებული სიტუაცია ძალიან სწრაფად, თითქმის ყოველდღიურად იცვლება. ჩვენ თვალს ვადევნებთ როგორც გლობალურად არსებულ მდგომარეობას, ასევე რეგიონალურ დონეზე. ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში ვირუსი უკვე ქვეყნის შიგნით გავრცელდა. ანუ დაფიქსირდა ადგილობრივი გადაცემის არაერთი შემთხვევა. ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა იტალია, გერმანია, საფრანგეთი, ესპანეთი და სხვა. აღნიშნული კი ძალიან მძიმე დაწვება სამედიცინო დაწესებულებებს, რადგან მიმართვიანობა საკმაოდ გაზრდილია. საქართველოში მდგომარეობა ჯერჯერობით ბევრად უკეთაა. აქ ფიქსირდება მხოლოდ პატარა კლასტერები. მიუხედავად იმისა, რომ უკვე დაფიქსირდა ვირუსის შიდა გადაცემა, არაა შიდა გავრცელება. თუმცა ქვეყანა მზად უნდა იყოს, უნდა მომზადდეს ჯანდაცვის სექტორი და სამედიცინო დაწესებულებები იმ შემთხვევისთვის, თუ სიტუაცია გამწვავდება. სწორედ ამიტომ ჩვენ ექსპერტებთან ერთად აქტიურად მუშაობთ ჯანდაცვის სამინისტროსთან, რათა გაუმჯობესდეს საავადმყოფოების მზაობა. ასევე ვურჩევ საქართველოს მოსახლეობას მაქსიმალურად დაიცვან რეკომენდაციები და მოერიდონ სხვა ადამიანებთან ხშირ და ახლო კონტაქტს, დაიცვან სოციალური დისტანცია. And that's actually what we and WHO გარდა ცენტრალური ინფექციური სამართყოფოსი როგორც ინფიცირებული ისე სავარაუდო შემთხვევები უკვე წმანან ამ სამართყოფოებში, ანუ თუ ის სამართყოფოები პირველ ეტაპზე საკარანტინო ზონებად იყო გამოყოფილი, დღეს ისინი სრულად უკვე კარანტინისგან თავისუფლებიან, ანუ საკარანტინო ხალხი გადადიან ძირითადად სასტუმრო დაწესებულებებში და ესენი გამოიყენებიან უკვე ეგრეთ წოდებული სავარაუდო შემთხვევების მართვისთვის და ინფიცირებული შემთხვევების მართვისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ბოლო ინფორმაციას, საქართველოში ამ დროისთვის სულ არის დაფიქსირებული და ოფიციალურად დადასტურებული 33 შემთხვევა, აქედან ერთი ადამიანი განკურნებული, 32 არის კლინიკებში და გადის მკურნალობის კურსს, როგორც ჩვენ ინფექციურ საავადმყოფოში დღეს გვითხრეს. 8 მათგანს აქვს პნევმონია, ანუ ფილტვების ანთება, თუმცა მათი მდგომარეობა მძიმე არ არის. გარდა ამისა, 14 ადამიანის ანალიზი არის გადაგზავნილი ლუგარის ლაბორატორიაში და მათი პასუხები დღეს გვიან მე იქნება ცნობილი. დიდი მადლობა ეკა გაგოა საუბრობდა მთავარი არხის პირდაპირ ეთერში. დაახლოებით 24 საათში საქართველოს საჰაერო სივრცე ჩაიკეტება. უცხო ქვეყნის მოქალაქეები საქართველოში შემოსვლას განსაკუთრებული შემთხვევების გარდა ვეღარ შეძლებენ. საქართველოს მოქალაქეების ქვეყანაში დასაბრუნებლად კი მხოლოდ სპეციალური რეისები შესრულდება. დღეიდან იხურება ასევე კაფე-ბარების და რესტორნების დიდი ნაწილი, მათ შორის ტურისტულად აქტიურ უბნებში, სადაც ახლა სრული სიცარიელია. ჯანდაცვის სამინისტრო ქუჩაში გამოსვლისგან თავის შეკავებას ურჩევს 70 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს და მოუწოდებს სახლები მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში დატოვონ. რა განრიგით იმუშავებს მომდევნო 24 საათი და შემდეგ უკვე მომდევნო 2 კვირა თბილისის აეროპორტში, რას ამბობენ დახურული კაფე-ბარების მეპატრონეები და როგორია კორონავირუსის დადასტურებიდან 20 დღის შემდეგ შექმნილი ახალი რეალობა საქართველოში. ვასილ დაბრუნდაშვილი შემოგვიერთდება ახლა ამ თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში.
24 საათზე ოდნავ მეტი დრო რჩება საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე ხელისუფლების გადაწყვეტილებით უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის შემოსვლა აიკრძანება. ეს გადაწყვეტილება მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს მიიღეს და როგორც მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტეს, ეს წესები იმოქმედებს მომდევნო 2 კვირის მანძილზე. შეზღუდვები ასევე წესდება არა მარტო აეროპორტებში, არამედ შეზღუდვები დაუწესდებათ კაფე-ბარებს, რესტორნებს და არის კონკრეტული რეკომენდაციები, რომ რესტორნებმა ამ შემთხვევაში მიტანის სერვისით ისარგებლონ. რაც შეეხება ერთ-ერთ მთავარ რეკომენდაციას, რომელიც ეხება 70 წელს გადაცინებულ ადამიანებს, მთავრობაში არის კონკრეტული მოწოდება, რომ იმ შემთხვევაში თუ არ არსებობს გადაუდებელი აუცილებლობა ამ ადამიანებმა გარეთ გასვლისგან მაქსიმალურად უნდა შეიკავონ თავი და შესაბამის მესიჯებს უკვე მთავრობის ადმინისტრაცია გზავნის ადამიანებთან. გაუქმდა ძალიან ბევრი მიმართულება: გერმანია, საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი, ავსტრია, ბელგია, შვედეთი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი რეგულარული ავიარეისების მიღებას წყვეტს. იხურება ბათუმის და ქუთაისის აეროპორტებიც. უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის 28 საათში საქართველოს დახურულ ზონად გამოცხადდება. კორონავირუსის გავრცელების დიდი საფრთხის გამო დღეს დამატებითი ზომები მთავრობამ მიიღო. ყოველდღე 18 მარტის 00 საათზე იკრძალება საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე შემოსვლა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის. როგორც იცით, პრემიერ-მინისტრის დავალებით ბატონი ზურაბ ბაბაშიძე, მისი მრჩეველი, ესაუბრა რუსეთის წარმომადგენლებს და რუსეთთან მიმართებაში ეს შეზღუდვა უკვე დღეიდან ძალაშია. გლობალურად სულ უფრო მეტი და მეტი ავიაკომპანია წყვეტს ფრენებს. ეს შეეხება რა თქმა უნდა საქართველოსაც, პირდაპირ ფრენების რაოდენობა მინიმუმამდეა დაყვანილი და ჩვენ ველოდებით, რომ კიდევ უფრო მეტად შემცირდება. საქართველოს მოქალაქეებს დღეს მთავრობა მესიჯები გადაუგზავნა, სადაც წერია, რომ არ გავიდნენ ქუჩაში თუ გადაუდებელი აუცილებლობა არ არის. განსაკუთრებით ეს მოთხოვნა 60 წელს გადაცინებულმა მოქალაქეებმა უნდა შეასრულონ. ისინი რისკ ზონაში არიან. ქუჩებში დღეს ადამიანების ნაკლებობა შეინიშნებოდა. დავკეტეთ უკვე გუშინ საღამოს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაგვეკეტა. კაფე-ბარები და რესტორნები იხურება. ნაწილმა მუშაობა დღეს საკუთარი სურვილით შეაჩერა, ამბობენ, რომ რისკის ქვეშ არიან. თანამშრომლებს სახლში უშვებენ, მაგრამ რით უნდა გადაუხადონ, ხელფასი ჯერ არ იციან. განკარგულება მე მგონი ჯერ არ გამოცემულა, მაგრამ ალბათ გამოიცემა. მაგრამ ჩვენ იქამდე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ჯობია ეხლა გავიჭიროთ რაღაცნაირად ისე მოხდეს, რომ ვიყოთ ჯანმრთელები და გადახდას და ხელფას და მუშაობას და ბიზნეს მოევლება. მთავარია რომ გადავრჩეთ. რეკომენდაცია დაიხურე კაია. დიახ. მაგრამ ეხა ჩვენ ყავს თანამშრომელი დაახლოებით 100 კაცი. დიახ. რა უყოთ იმას კაცს? ვის შეინახავს მათ ოჯახებს? აი რა გავაკეთოთ? გადაწყვეტილება მთავრობის ისა მთავარია რითი გეხმარები, ხო? ერთმანეთს, თორე ჩვენ რა ბიუჯეტში არ შექონდა შესატანი, ამით არ ვავსებდით ბიუჯეტს. პრემიერის რეკომენდაციით კაფე-ბარებთან და რესტორნებთან ერთად დაიხურება სტრაფიკების ობიექტებიც. გამონაკლისი იქნება მხოლოდ მიტანის სერვისი და ფანჯრიდან პროდუქციის გაყიდვა. კვების ობიექტებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ შეწყვიტონ მომხმარებლების მომსახურება მათ სივრცეებში და მაქსიმალურად გადავიდნენ მიტანის სერვისზე. მე დღეს საღამოს შეხვედრაც მაქვს საქართველოში მიტანის სერვისის კომპანიებთან. ჩვენ ვიმსჯელებთ თუ როგორ გავაძლიეროთ მათი სიმძლავრეები, მათი შესაძლებლობები და დავეხმარებით კვების ობიექტებს საჭიროების შემთხვევაში ამის კარგად ორგანიზებაში. მთავრობის გეგმა უცნობია ტურისტულ ზონებში არსებული მაღაზიების მეპატრონეებისთვისაც. ნაწილმა მათგანმა მუშაობა მთავრობის გადაწყვეტილებამდე შეაჩერა, რადგან ქუჩაში მყიდველი უბრალოდ არ არის. ხელისუფლება როცა იძლევა ესეთ რეკომენდაციას, რომ დაიხუროს კაფე-ბარები, ვინ აუნაზღაურებს იმ ადამიანებს მე ამის არავის? მარს არავინ, ვინ? ანუ მთავრობა უნდა ისახნას ჩემი აზრით, სხვა ვინ? ანუ ვიღაცა კი არ მოვა ქუჩიდან და არ იმას იზავს, ხო, რასისულელე. ჯერ ღია იქნება დიდი სავაჭრო ცენტრები, თუმცა რამდენი ხანი ჯერ არ იციან. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ 2 დღეში შესაძლოა ეს ზომები კიდევ უფრო გამკაცრდეს. დღევანდელი გადაწყვეტილებით და დღევანდელი მსჯელობის შედეგად ჩვენ არ ვთვლით საჭიროდ, რომ ეს ზომები დღეს არის მისაღები. თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ 2 დღეში შეიძლება გახდეს ამის საჭიროება და ამ ზომების მიღებისთვისაც ჩვენ უკან არ დავიხევთ და განვაცხადებთ.
დაიხურა სამთო სათხილამურო კურორტები გუდაურსა და ბაკურიანში, საბაგიროების კი გათიშეს. სასტუმროები იცლება და ხალხი უკან ბრუნდება. ზარალს ითვლიან ის ადამიანები, ვინც წლიდან წლამდე ზამთრის სეზონს ელოდებიან, რომ შემოსავალი მიიღონ. დაიხურა, არავინ არ არჩას. ამოვედი მე მივათვალიერე რომ არაფერი არ მოიპარონ, არ გაფუჭდეს რაღაცა. ხალხი არავინ არ არის და ველაპარაკო რა უხა. რესტორანი ღია არ არის, რესტორანი დახურულია, რესტორნებს არ ვიყევ დაარუსახურებით, გამომდინარე იქიდან რომ სახელმწიფოც მოგიწოდა პრევენციის კუთხით ამ ყველაფრისთვის და ჩვენი კომპანიაც იღებდა გადაწყვეტილებას, რომ დღეს მინდორს აღწერეთ სამუშაოები, როგორც ხდება რესტორნის დახურის დროს, იმიტომ რომ სეზონის მოვჩით, დავხურეთ რესტორანი და მინდორს აღწერე, არ მუშაობთ როგორც ღია რესტორანი, ვარ დახურულებთ. ხალხურალობის მიუხედავად ამ დრომდე მთავრობა არ ჩქარობს დახუროს სასამართლოები, სადაც ყოველდღე ასობით ადამიანი გადაადგილდება. შეზღუდვების აუცილებლობას ხელისუფლება ჯერ ვერ ხედავს ბაზრობებსა და დიდ სავაჭრო დაწესებულებებში. სასამართლოებში რა იგეგმება, ამაზე პასუხისმგებელი პირი მე არ გახლავართ, მაგრამ რაც ჩვენს ნაწილში ჩვენ უკვე დავინახეთ, ის დავები, სადაც სამინისტროები ვართ მხარეები სასამართლოში, მაქსიმალურად გვაქვს ხელშეწყობა პროცესების გადადებასთან და გადავადებასთან ან ზეპირი მოსმენების გაუქმებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, სასამართლოები მაღალი ხარისხის თანამშრომლობას აჩვენებენ. COVID-19-ის ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდასთან ერთად მთავარ მოწოდებად ისევ რჩება სახლში დარჩენა. მთავრობამ მოქალაქეებს შესაბამისი SMS შეტყობინებები უკვე გადაუგზავნა. განსაკუთრებული შეზღუდვები ამ მხრივ 60 წელს გადაცინებულ მოქალაქეებს ეხებათ. მათთვის ქუჩაში გასვლა მხოლოდ განსაკუთრებული აუცილებლობის შემთხვევაშია რეკომენდირებული. გუდაურში საგანგებო მდგომარეობაა. ზამთრის კურორტზე კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაა დაფიქსირებული და ახლა გუდაური ხალხისგან იცლება. კურორტის ყველაზე პოპულარული კაფე ბარი და ცნობილი სასტუმრო, სადაც ინფიცირებული ტურისტები ცხოვრობდნენ, დახურულია. 31 თანამშრომელი კი თვითიზოლაციაშია. კატასტროფის ბრიგადებმა 2 ადამიანი გუდაურიდან მაღალი სიცხით თბილისში გადმოიყვანეს. მედიკოსებისთვის ეს ურთულესი პრობლემაა და სპეციალისტები ახლა ტურისტების კონტაქტებს სწავლობენ შესაძლო ინფიცირებულების გამოსავლენად. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი ცნო ვითარებას გუდაურში და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. ქეთა, როდის გახდება ცნობილი, არიან თუ არა ინფიცირებულები გუდაურის სასტუმროს და ბარის თანამშრომლები? ეს შემთხვევა ალბათ ახლა ქართველი ეპიდემიოლოგებისთვის მთავარ გამოწვევად იქცა. უკვე დადასტურებულად ვიცით, რომ ჩეხ და სლოვაკ ტურისტებს COVID-19-ით ინფიცირება დაუდასტურდათ. ახლა შესაბამისი სამსახურებისთვის მთავარი ამოცანაა, რომ დაადგინონ ვისთან ჰქონდათ ამ ტურისტებს ურთიერთობა, არა მხოლოდ კაფე-ბარის თანამშრომლებთან, სადაც ეს ადამიანები 5 დღის განმავლობაში ყველაზე ხშირად დადიოდნენ, არამედ სხვა ობიექტებშიც ვინ ემსახურებოდა მათ, ვინ მოემსახურა გადაადგილებაში, როდესაც ისინი გუდაურიდან თბილისის აეროპორტში მოდიოდნენ და შემდეგ უკვე ვისთან ერთად იმგზავრეს ამ ადამიანებს. შესაძლოა ამ კვლევების შემდეგ 10-ობით ადამიანი და 100-ობით ადამიანი შეიძლება ითქვას გამოვლინდეს ისეთი, ვისაც ამ ადამიანებთან კომუნიკაცია ჰქონდა და ვინც მაღალი რისკის ქვეშ არიან. განგაში გუდაურში დღეს გამთენიისას გამოცხადდა. მას შემდეგ რაც მთვრალი ალუბლის მეპატრონეს დაურეკეს და უთხრეს, რომ ჩეხ და სლოვაკ ტურისტებს, ვინც ამ ბარში 4-დან 9 მარტამდე პერიოდში ხშირად დადიოდა, სამშობლოში დაბრუნების შემდეგ კორონავირუსი დაუდგინდათ. კაფე-ბარი დაკეტეს. 31 თანამშრომელი კი, ვინც აქ მუშაობდა, შიდა ტერიტორიაზე იზოლაციაში მოაქციეს. ახლა მათ 2 კვირის განმავლობაში დააკვირდებიან. 31 ადამიანი ვართ თვითიზოლაციაში. 11 ადამიანი, ვინც 5 მარტს მუშაობდა, ანუ მაგ პერიოდში უბრალოდ ოჯახის მოსანახულებლად არის წასული თბილისში და მათი მონაცემებით და ტელეფონის ნომრებით გადავეცით შესაბამის სამსახურს, რომ იქ ოჯახში მოხდეს მათი იზოლაცია. ამ ხალხმა თქვა, რომ ჭამთ, საუზმობდა, ვახშმობდა, სადილობდა, ერთობოდა ყველაფერი იყო, მაგათ მთვრალი ალუბალი. კატასტროფის ცენტრის ბრიგადამ რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანა მთვრალი ალუბლის 2 თანამშრომელი. მათ მაღალი ტემპერატურა ჰქონდათ. ახლა ეპიდემიოლოგები ადგენენ, რამდენ ადამიანთან ჰქონდა შეხება ევროპელი ტურისტების ჯგუფს, რომლის 3 წევრი კორონავირუსით არის ინფიცირებული. დღეს მხოლოდ მთვრალი ალუბალი დაიკეტა. მიმდებარე ტერიტორიაზე დილიდან დაბნეულობა იყო. ობიექტები, სადაც შესაძლოა ჩეხი ტურისტები ასევე ყოფილიყო, არავინ გააფრთხილა, რომ ისინიც რისკ ზონაში არიან. არაფერი ჩატარებულად. თქვენ გვერდზე შენობაში ხართ, დარწმუნებთ საფრთხეს თქვენი მუშაობა? არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. თბილისში ვიყავი გუშინ, დღეს ამოვედი და გავიგე ეს. არ ჩატარებულა ამ სივრცეში სადეზინფექცია? დავგეტეთ ჩვენ. რაღაც თხილამურებია დასამზადებელი და მოვიშა კარგად.
მშვიდობების. ეს იმ ფაქტის შემდეგ, რაც გამოვლინდა თქვენს მეზობლად კორონავირუსის ფაქტი? არა, უბრალოდ ისედაც. იმიტომ რომ ხალხი აღარ არის. ჩეხი და სლოვაკი ტურისტები, რომლებსაც კორონავირუსი სამშობლოში დაბრუნების შემდეგ დაუდგინდათ, გუდაურის სასტუმრო გეოგრაფში ისვენებდნენ. ეს სასტუმრო დახურულია. მიმდებარე ტერიტორიას კი პოლიცია იცავს. ჯერ კიდევ უცნობია, რამდენ ადამიანთან ჰქონდათ შეხება ტურისტებს. შემდეგ კიდევ რამდენ ადამიანთან ჰქონდათ კომუნიკაცია საქართველოს ამ მოქალაქეებს. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ კვლევა მიმდინარეობს. ფოტომასალით სრულიად აღწერა ის მარშრუტი, რომელ მარშრუტზეც ის იმყოფებოდა სიმპტომების გამოვლენის შემდეგ. ეს მნიშვნელოვნად დაეხმარა ჩვენს ოპერატიულ სამსახურს, რათა გუშინვე მოეხთინა ყველა იმ პირის იზოლირება, რომელიც ამ ადამიანთან იმყოფებოდა კონტაქტზე. ამ ეტაპისთვის იზოლირებული არის 30 პიროვნება და მიმდინარეობს კიდევ დამატებითი კონტაქტების შესწავლა. სამთო სათხილამურო კურორტზე აღარ არიან დამსვენებლები. ინფორმაციის გავრცელების შემდეგ გუდაური დაიცალა. თუმცა სასტუმროების ნაწილი და პატარა ობიექტების მფლობელები ამბობენ, რომ დეზინფექციას საკუთარი ძალებით აკეთებენ და მუშაობის შეწყვეტის აუცილებლობას ჯერ ვერ ხედავენ. არავის არ უთქვამთ, რომ უნდა დაიკეტოთ. არა, გოგონი, არ უთქვამდა, როცა გვეტყვიან დავიკეტებით. თქვენთან ჩატარდა დეზინფექცია სამუშაოებში. ჩვენ სულ ვატარებთ პერსონალი სამუშაოებს. როდის ჩატარდა ეს? ყოველ დღე. ყოველ დღე ტარდება? ჩვენ თვითონ ვატარებთ, ჩვენ თვითონ. არავის არაფერი არ უთქვია სულადა. თუ აღმოჩნდა, რა თუ აღმოჩნდა და თუ იყვნენ ის ტურისტები, აი პირველ შემთხვევაში ის გონდოლა უნდა დაამუშავოს შვილო. გუდაურის ყველაზე პოპულარული ბარი ახლა თვითიზოლაციის ზონად გადაიქცა. თანამშრომლები აქ დახურულ სივრცეში 2 კვირის განმავლობაში დარჩებიან. თუ რომელიმეს მდგომარეობა დამძიმდება, მაშინ კატასტროფის ცენტრი კლინიკაში გადაიყვანს. და იმ ფონზე, როდესაც გუდაური იცლება, ტურისტები და დამსვენებლები მიდიან სამთო სათხილამურო კურორტიდან, კიდევ ერთი პრობლემა შეიქმნა, შეიძლება ითქვას ტურისტულ ზონაში. ერთ-ერთ სასტუმროში, სასტუმრო ალპინაში, რამდენიმე დღეა კარანტინში იმყოფებიან სომხეთის და აზერბაიჯანის მოქალაქეები, სავარაუდოდ ესენი არიან სატვირთო ავტომობილების მძღოლები და რადგან ისინი მაღალი რისკ ჯგუფში შედიოდნენ, ისინი მოათავსეს გუდაურის ამ სასტუმროს კარანტინში. ეს ადამიანები ამბობენ მთავარ არხთან დღეს, რომ ариян ძალიან ცუდ პირობებში. Загнали сюда как корова. Мы не люди что? За что? Никто не проходит, ничего не делает. Зачем загнали? Дверь закрыли, трепчики тоже так не делают. Вот я прыгну сейчас, вот фотографируй. Война, пата. Давай прыгай. Вот тут не контакта. Пошли то этого. შეიძლება ითქვას, რომ გუდაური არის სრულად დაცლილი, დაკეტილი არის ყველაფერი, ყველა ობიექტი, რომელიც ტურისტებს და დამსვენებლებს ემსახურებოდა, ადგილზე რჩებიან მხოლოდ ის ადამიანები, ვინც არიან კარანტინში, ასევე რამდენიმე ტურისტი, რომლებსაც ბილეთები აქვთ ნაყიდი და რომლებმაც რამდენიმე დღეში უნდა დატოვონ საქართველო. დიდი მადლობა, კედაციცკიშვილი საუბრობდა გუდაურში შექმნილ ვითარებაზე. ბიზნესი, რომელიც ხელისუფლების მითითებას არ ემორჩილება და რომელიც სახიფათოა თქვენი ჯანმრთელობისთვის, კაზინოები, ტოტალიზატორები და სლოტ კლუბები, კორონავირუსის გავრცელების მთავარი ზონად იქცა. სათამაშო ბიზნესის ცენტრები ისევ სავსეა აზარტული თამაშის მოყვარულებით. რატომ არ იზიარებს მსოფლიოს მთავარ საფრთხეს აზარტული თამაშების ბიზნესი და უნდა გამკაცრდეს თუ არა მთავრობის მითითებები? ამ თემით ჩვენი ჟურნალისტი მაკა ანდრონიკაშვილი რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. ბულგარეთი, პოლონეთი, გერმანია, გაერთიანებული საემიროები, ბელგია, ჰოლანდია, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების შეტყობინებები მთავარი არხის Facebook გვერდზე მთელი დღის განმავლობაში უწყვეტად მოდის. საქართველოს ასობით მოქალაქე საკუთარ ქვეყანაში დაბრუნებას ითხოვს, მათი დიდი ნაწილი პრაქტიკულად შიმშილის ზღვარზეა და ღამის გათენება ღია ცის ქვეშ უწევს. საგარეო უწყება კი ჩვენს თანამოქალაქეებს ჯერჯერობით მხოლოდ საკონსულოებში აღრიცხვას თავაზობს, რის შემდეგაც სავარაუდოდ სპეცრეისები დაინიშნება. მაკაც ჩიხლაძე ჟურნალისტი ესაუბრა დღეს რამდენიმე ათეულ ემიგრანტს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში და ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება რა მდგომარეობაში არიან საქართველოს მოქალაქეები და რას პირდება მათ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლება. პატა გაიზარდა როგორც მთავარი არხის ვებგვერდზე გამოგზავნილი შეტყობინებების რიცხვი, ასევე გეოგრაფიაც ამ შეტყობინებების, რადგან თუ აქამდე მხოლოდ წითელი ზონიდან და იტალიიდან გვწერდნენ ემიგრანტები და გთხოვდნენ დახმარებას, ახლა უკვე გვწერენ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან, რადგან ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ სხვა ქვეყნიდან, მესამე ქვეყნიდან შემოსული იყვნენ და არასარისკო ქვეყნებიდან საქართველოში, აღმოჩნდნენ იქაც ჩაკეტილები, რადგან როგორც ცნობილია, საზღვარი ჩაიკეტა თითქმის ფაქტობრივად ყველა ქვეყანაში, როგორც ევროპაში, ასევე სხვაგან.
რატომ გვწერენ ჩვენ? ბევრი მათგანი მართალია არ აპირებს საჯაროდ საუბარს, თუმცა ყველა მათგანის ერთადერთი სურვილია დახმარება, რომ როგორმე სამშობლოში დაბრუნდნენ და გადაურჩნენ კორონავირუსით დაინფიცირება სხვა ქვეყანაში, რადგან მათ იმედი აქვთ, რომ სამშობლოში უკეთესად იგრძნობენ თავს და იმკურნალებენ. რატომ გვწერენ ჩვენ ეს კითხვაც დავუსვით მათ, რადგან ძალიან ბევრი შეტყობინება მოდის მართლა და ჩვენი ადეკვატური კითხვა იყო, ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ. ისინი ამბობენ, რომ მთავარი არხის იმედი აქვთ, რადგანაც საკონსულოები და საელჩოები, რომლებსაც უკავშირდებიან ისინი მთელი ამ დღეების განმავლობაში, ან საერთოდ არ პასუხობენ, ან თუ პასუხობენ, მთავარ კითხვაზე არ აქვთ მათ პასუხი, როდის შეძლებენ ეს ადამიანები საკუთარ სამშობლოში დაბრუნებას. სიცხემა, ხველება მაქვს, თავის წიგნები მაქვს, ფიჭები ვქივარ. ძალიან სულ მდგომარეობაში ეს არის აბანო. და შეხედეთ, თქვენი თვალით რანაირია. ტუალეტი არ მუშაობს ორი დღეა. და რა ვიცი, ძალიან სანიტარია. საფრანგეთის სადეპორტაციო განყოფილებაში ამ მდგომარეობაში მყოფი საქართველოს 9 მოქალაქეს შველას ითხოვს. ეშინიათ დაინფიცირების რამდენიმე მათგანს მაღალი ტემპერატურა აქვს. არ იციან როდის დააბრუნებენ სამშობლოში. ქართველი დიპლომატები ამ დრომდე კავშირზე არ გასულან. ახლა კი როდესაც გაიგეს, რომ ფრენები წყდება, ყველა პანიკა მოიცვა. შიშობენ, რომ ამ ძიმე პირობებში ყოფნა დიდი ხნით მოუწევთ. ვირუსიაო და აღარ გვიშვებენ, დაკეთეს სასტუმროები. მანქანაში მიწევს გატენება, საწვავი აღარ აქვს, კალონკებზე არ გვიშვებენ. ბულგარეთში ჩარჩენილი საქართველოს მოქალაქეები კი უკვე რამდენიმე დღეა ქუჩებსა და მანქანებში ათევენ ღამეს. სამშობლოში დაბრუნება თურქეთის გავლით ერთხელ უკვე სცადეს. თუმცა თურქმა მესაზღვრეებმა ქვეყნის ტერიტორიაზე არ შეუშვეს და იძულებული გახდნენ ისევ ბულგარეთში, ქალაქ ბულგაში დაბრუნებულიყვნენ. მართლა მთავრობა დაგვეხმარონ, მოვხედონ, ქართველები ვართ. შეგვიშონ ან თურქეთში შეგვიშონ ავტობუსით გაგვატარონ, ან გემზე მოგცენ იმის უფლება და მოგცენ პირობა, რომ ნამდვილად მოვა გემი და გემზე აგვიშვებენ. გვეუნებიან საელჩოებში ვირეკამ და გვეუნებიან, რომ ხდება მოლაპარაკება და რა ვიცი, ესე იგი, როდემდე უნდა იყოს ეს მოლაპარაკება? გუში მთელი დღე წვიმა იყო, ბიჭები შეხედეთ, მანქანებში ყრიან, სისველეში, ნესტში. უცხო ქვეყანაში დარჩენილი საქართველოს 30-მდე მოქალაქის ერთადერთი იმედი ახლა ის გემია, რომელიც ქალაქ ბულგადან პარასკევს გადის. თუმცა უკვე უთხრეს, რომ გემით მათ ვერ გადაიყვანენ და მხოლოდ ავტომობილების გაგზავნა შეუძლიათ. გემში ასulis უფლება მოგცე, რომ საქართველოსამდე ჩავიდეთ. მანქანებს კი გავაგზავნეთ, მაგრამ მოქალაქეებს არ უშვებენ. გამოსავალი ხო უნდა მონახოს სახელმწიფოს. საელჩო აქ არ ჩამოსულა, წარმომადგენელი აქ არ მოსულა. არაფერს არ გვირდებიან. საქართველოს მოქალაქეები საკუთარ ხელისუფლებას რეაგირებას დაუყოვნებლივ თხოვენ, რადგან მათი ინფორმაციით 17 მარტიდან საზღვარი სრულად იკეტება და ამ შემთხვევაში მათ შიმშილით სიკვდილი ემუქრებათ. არსებობს კიდევ ერთი გზა. ხელისუფლების ჩარევით ეს ადამიანები შეუშვან თურქეთში მიაცილონ საქართველოს საზღვრამდე, საიდანაც კარანტინში გადასვლა შეძლებენ. ახლა კი მათ სასტუმროშიც არ უშვებენ და ღია ცის ქვეშ არიან დარჩენილი. სკავისოჯე სიცხე არ აქვს და სიცხე ჩამოყარეს ყინვაში, არც მანქანა არაფერი გვატარეს 5 კილომეტრი ფეხით, არანაირი არაფერი არ იყო, მერე ტაქსმა ფული არ გქონდა, $200 წაგვართვა აქამდე მოსვლაში, 200 ევრო. საქართველოს მოქალაქეებს სასტუმროებს გარდა ბენზინ გასამართ სადგურებზეც არ უშვებენ. ამიტომ საწვავის მარაგი უკვე ეწურებათ და მალე ავტომობილებში ვერც გათბობის ჩართვა შეძლებენ. ქართველებს უკვე ჩაუტარეს სამედიცინო დახმარება. ლაბორატორიულმა კვლევამ აჩვენა, რომ არც ერთ ქართველს, რომელიც ახლა სამშობლოში დაბრუნებას ითხოვს, COVID-19 არ დაუდასტურდა. ვართ უპატრონო კაცშვილი, ყურადღებას არ გვაქვს. საელჩო არ იღებს, საელჩო უკვე საელჩო არ იღებს, არაფერსაფრები იკეტება, მაღაზიები დაკეტილია. ფაქტურად ეხლა ჩვენ ვართ ძალიან ტოპიკში. ჩვენ გვინდათ აი კორიდორი გვინდათ. საკუთარი მოქალაქეების დაცვას სახელმწიფოს პოლონეთში დარჩენილი და სამშობლოში დაბრუნების მსურველი საქართველოს მოქალაქეებიც თხოვენ. გუშინ შეწყვეტილი ფრენების გამო ემიგრანტებს გაუუქმდათ შეძენილი ბილეთები. საკონსულოში კი ამ დრომდე ვერ იღებენ პასუხს, როდის და როგორ შეუძლიათ საქართველოში დაბრუნება. ემიგრანტები არიან გაჭედილები იმ ხრივ, რომ მაგალითად ვიზა უმთავრდებათ, ფრენები არ არის, დაკეტილი არის სახმელეთო მიმოსვლაც და რა ვიცი, ვერ მიდიან. დილით მაგალითად ერთი თვითმფრინავი გაფრინდა, მაგრამ სადღაც 700 ლარამდე ღირდა ბილეთი, რომ რაც ბევრს არ აქვს რომ აიღოს და წავიდნენ. საკონსულოშიც როცა ურეკავთ, ზარებზე პასუხობენ, თუმცა მნიშვნელოვანი ინფორმაციას არ იძლევიან. მთავარი არხის ოფიციალურ ვებგვერდზე დღეს ასობით შეტყობინება მივიღეთ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან. დახმარებას გვთხოვენ სტუდენტები გერმანიიდან, დუბაიში, ბრიუსელსა და ჰოლანდიაში ჩარჩენილი ქართველებიც. მათი დიდი ნაწილი საჯარო გამოსვლასერიდება და ხელისუფლებასთან შუამდგომლობას გვთხოვს.
საგარეო საქმეთა მინისტრს ვკითხეთ, რას უპირებენ ჩაკეტილ საზღვრებს მიღმა დარჩენილ საქართველოს მოქალაქეებს. დავით ზალკალიანი პასუხობს, რომ ამ ადამიანებმა პირველ რიგში უნდა დარეკონ საკონსულოებში. დააფიქსირონ საკუთარი სურვილი და საჭირო რაოდენობის ემიგრანტის თავმოყრის შემთხვევაში საქართველოს მთავრობა მათ სამშობლოში სპეცრეისით დააბრუნებს. ხდება რა თქმა უნდა ყველა ჩვენი მოქალაქის აღრიცხვა, ვინსად იმყოფება, განსაკუთრებით სტუდენტებს ეხება ეს და ჩვენი რეკომენდაცია ამ მომენტისთვის არის, რომ აქტიურად გამოიყენონ ქართული ავიაკომპანიის მომსახურება. ჩვენი ავიაკომპანია დაფრინავს სხვადასხვა მიმართულებებზე. ეს მიმართულებები არის ამსტერდამი, პარიზი, ვენა და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვისაც პრობლემები შეექმნა, რომ ამ მიმართულებებზე გადავამისამართოთ. სპეცრეისი საქართველოს მთავრობამ ჯერ მხოლოდ ერთხელ იტალიიდან განახორციელა. წითელი ზონიდან სპეცრეისმა საქართველოს მოქალაქეები ჩამოიყვანა, რომლებიც სამშობლოში დაბრუნებას 2 კვირის ვადაში ისედაც აპირებდნენ. ახლა კი ქვეყანაში ჩამოსვლის მსურველთა რიცხვი ეპიდემიასავით თითქმის მთელ მსოფლიოს მოედო. ევროკავშირი იკეტება, ევროპის მთელ ტერიტორიაზე 30 დღიანი კარანტინი ცხადდება. როდიდან ამოქმედდება შეზღუდვები, ზუსტი თარიღი სავარაუდოდ ცნობილი რამდენიმე საათში გახდება. უპრეცედენტო გადაწყვეტილების შესახებ განცხადება ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ვონ დერ ლეინმა ცოტა ხნის წინ გააკეთა. გარე სამყაროსთან ერთად კი ევროკავშირის ისტორიაში პირველად იკეტება საზღვრები ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს შორის. კორონავირუსი მთელ მსოფლიოში უკვე საკუთარ კაცრ წესებს ამყარებს. მიშა სესიაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში და მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას თუ რა ხდება ამ დროისთვის მსოფლიოში. დიახ, მონაცემები საათობრივად იცვლება, სულ ბოლო ინფორმაციით 174,000 ადამიანი არის ინფიცირებული მთელი მსოფლიოს გარშემო ვირუსი COVID-19, აქედან 6,700-ზე მეტ შემთხვევაში დაფიქსირდა სასიკვდილო შედეგი. კვლავაც მძიმეა და კრიტიკული ვითარება იტალიაში. მხოლოდ ბოლო 24 საათის განმავლობაში იქ 350-მდე გარდაცვალების ფაქტი არის გამოვლენილი. მსოფლიო დღეს ეპიდემიის რეჟიმში და COVID-19-ის დღის წესრიგით ცხოვრობს. ამერიკის შემდეგ საზღვრების ჩაკეტვის შესახებ განცხადება უკვე ევროკავშირმაც გააკეთა და ევროკავშირი აჩერებს ყველანაირ მოგზაურობას, თუ კი ეს არ წარმოადგენს სასიცოცხლო აუცილებლობას. პირველად ორგანიზაციის არსებობის თითქმის ნახევარსაუკუნოვან ისტორიაში ორგანიზაცია იღებს ასეთ გადაწყვეტილებას. ევროკავშირი არის სწორედ ის გაერთიანება, რომლის მთავარი და ფუნდამენტური პრინციპი იყო საზღვრების გახსნილობა და ადამიანების თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობა. და აი სწორედ ეს ორგანიზაცია მომდევნო 30 დღის განმავლობაში რადიკალურად განსხვავებული დღის წესრიგით იცხოვრებს და შეიძლება მაქსიმალურად შეაფერხოს ადამიანების თავისუფალი გადაადგილება კონტინენტის ტერიტორიაზე. თუმცა მანამდე უკვე ევროკავშირის რიგი სახელმწიფოები დამოუკიდებლად მიმართავენ ამგვარ ზომებს და მაგალითად გერმანიამ დღეს მისი მეზობლების უდიდეს ნაწილთან მიმოსვლა საერთოდ ჩაკეტა და მაგალითად ბავარიის ფედერალური მიწა გამოაცხადა კარანტინის ზონად. დღეს ევროკომისიის პრეზიდენტმა მიმართა არამხოლოდ კავშირის წევრ ქვეყნებს, არამედ პარტნიორებსაც და უთხრა, რომ უახლოეს დღეებში, უახლოეს საათებში იქნება მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილება და კონკრეტული ფორმულირებით ჩამოყალიბდება თუ რას გულისხმობს ევროკავშირის 30 დღით დაკეტვა. ევროკავშირის ტერიტორიაზე მოგზაურობა გარდა აუცილებელი შემთხვევებისა 30 დღის განმავლობაში აიკრძალება. ამის შესახებ ინფორმირებულები არიან ჩვენი პარტნიორი ქვეყნები. მოგზაურობის შეჩერება აუცილებელია, რათა ვირუსის გავრცელება შევაჩეროთ. იქნება ეს ევროკავშირის თუ მის საზღვრებს გარეთ არსებული ქვეყნები. შეზღუდვა ასევე შეეხება შენგენის ზონასთან ასოცირებულ სახელმწიფოებს. სოფლიო ახალი რეალობის წინაშეა ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია კი ისტორიული განსაცდელის წინაშე. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელის ტრადიციული ბრიფინგი და მან კიდევ უფრო მკაცრი ზომების გატარებისკენ მოუწოდა სახელმწიფოს მეთაურებს და თქვა, რომ ის ღონისძიებები, რასაც ახლა სოფლიო COVID-19-თან საბრძოლოდ ატარებს, არ არის საკმარისი. მან პირდაპირ მიმართა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს და მოითხოვა ყველას ტესტირება, ყველა ადამიანის შემოწმება, რომელზე ოდნავ მაინც არსებობს ეჭვი,
რომ ის შესაძლოა COVID-19-ით იყოს ინფიცირებული. ახალ რეკომენდაციებს შორის არის ასევე ინფიცირებული პაციენტების ყველა იმ კონტაქტის გამოკვლევა, რომელიც მათ სიმპტომების გამოვლენამდე 2 დღით ადრე ჰქონდათ. ჩვენ გვაქვს მარტივი გზავნილი ყველა ქვეყნისთვის. ტესტი. შეამოწმეთ ყველა საეჭვო შემთხვევა და თუ კი პასუხი იქნება დადებითი, მოახდინეთ ამ ადამიანის იზოლაცია. დაადგინეთ ვისთან ჰქონდა კონტაქტი სიმპტომების გამოვლენამდე 2 დღით ადრე და შეამოწმეთ ეს ადამიანებიც. ბოლო 1 კვირის განმავლობაში COVID-19 შემთხვევები მნიშვნელოვნად გაიზარდა, მაგრამ ჩვენ ვერ ვნახეთ სასწრაფო რეაგირება, ტესტირება, იზოლაცია და კონტაქტების დადგენა, რაც წარმოადგენს მთავარ პრობლემას. მიშა, ჩვენ ხედავთ რომ სოფლიო უმკაცრეს ზომებს მიმართავს, მაგრამ არის თუ არა საზღვრების დაკეტვა ვირუსისგან დაცვის გარანტია, რამდენად ეფექტურია ეს ზომა? ეხლა ყველას გვესმის რომ ამგვარი ზომები ნამდვილად უსიამოვნოა და ნამდვილად არავის სიამოვნებს თუნდაც საზღვრების ჩაკეტვა და ამის საკუთარ თავზე განცდა, მაგრამ ამ ყველაფერს აქვს თავისი კონკრეტული სამეცნიერო ახსნა და ჩვენ ახლა შეგვიძლია ერთი პატარა მაგალითით სიმულაციით ვნახოთ თუ რამდენად ეფექტურია ამგვარი შეზღუდვები. ეს არის სიმულაცია, სადაც თქვენ ხედავთ თეორიულ ქალაქს 200 მაცხოვრებლით და ყავისფერი წერტილი არის ინფიცირებული ადამიანი, იასამნისფერი წერტილით უკვე გამოჯამრთელებული ადამიანები გამოჩნდებიან. ხედავთ, ეს არის თავისუფალ რეჟიმში ვირუსის გავრცელება, როდესაც არანაირი შეზღუდვა და ბარიერი, მათ შორის სამართლებრივი ბარიერი არ არსებობს. საინტერესოა რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც სოციალური დისტანცირება ხდება და შემოდის შეზღუდვები, რომ ადამიანებმა თავისუფლად გადაადგილება არ შეძლონ, დაიცვან ჰიგიენის ელემენტარული წესები და არ დაიხუროს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები. ამ შემთხვევაში მაყურებელი ხედავს ეკრანზე, რამდენად ნელია ვირუსის გავრცელების ტემპი და თუ კი პირველ შემთხვევაში გქონდა სრული ეპიდემია და მოსახლეობის სრული სპექტრი მოიცვა, მეორე შემთხვევაში ეპიდემია სრულად არ გავრცელებულა და დარჩნენ ადამიანებიც კი, რომლებიც სრულად რომელთა დაინფიცირება არ მოხდა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ყველაზე ძვირფასი ამ შემთხვევაში არის დრო, რომელიც მეცნიერებს სჭირდებათ კონკრეტული ვაქცინის შესაქმნელად. კიდევ ერთი სიმულაცია შემიძლია შემოგთავაზოთ და გაჩვენოთ რა ხდება ნაწილობრივი კარანტინის შემთხვევაში და რატომ არის მნიშვნელოვანი კარანტინის სრულად დაცვა. ხედავთ ერთი პატარა ეკრანის ერთ მხარეს არის კარანტინის ზონა და ერთი პატარა შეცდომა, ერთი პატარა ხვრელი ასე ვთქვათ და კარანტინის ზონიდან საკმაოდ სწრაფად ხდება გავრცელება COVID-19-ისა, ნებისმიერ ვირუსისა უკვე არა ინფიცირებულ ზონებში. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის იზოლაცია და ყველა რეკომენდაცია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა, ყველა სახელმწიფოს კონკრეტული ნაბიჯები მიმართულია იქითკენ, რომ მაქსიმალურად იზოლირება მოახდინონ საკუთარი მოქალაქეებისა, მაქსიმალურად შეზღუდონ სოციალური კონტაქტები და ამით ხელი შეუშალონ ვირუსის გავრცელებას. ამით მოიგონ დრო, რომელიც ასე საჭიროა ვაქცინის შესაქმნელად, ეფექტური ვაქცინის გამოსამუშავებლად. მიშა, დიდი მადლობა. მიშა სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში იმის შესახებ, თუ როგორია ახლა მსოფლიო, რომელიც COVID-19-ის დღის წესრიგით ცხოვრობს. მადლობა მიშა და ამბავი, რომელსაც ახლა მთელი მსოფლიო ყველაზე მეტად ელოდება. ამერიკის შეერთებულ შტატებში COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის ტესტირება დაიწყეს. სიეტლის სამედიცინო ცენტრში შერჩეულია 45 ახალგაზრდა, რომლებზეც ცდები ჩატარდება და თუ პრეპარატი ტესტირების რეჟიმს წარმატებით გაივლის, მაშინ მისი გამოყენება კორონავირუსის წინააღმდეგ დაიწყება. რაც შეეხება COVID-19-ის სამკურნალო პრეპარატს, მეცნიერებს ახალი ფორმულის გამოყვანის დრო არ აქვთ. ამიტომ კორონავირუსის წინააღმდეგ უკვე არსებული პრეპარატის რემდესივირის გამოყენება იწყება, რომელიც წლების წინ ებოლასთან საბრძოლველად შეიქმნა. ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეს 45 მოხალისეზე კორონავირუსის ვაქცინის ტესტირება დაიწყო. Associated Press-ი წერს, რომ ცდებს სიეტლის სამეცნიერო კვლევით ცენტრში ჩაატარებენ. შერჩეულია 45 ჯამრთელი ახალგაზრდა. ამ კვლევის მიზანია დადასტურდეს, რომ ახალი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას არ გააჩნია სერიოზული გვერდითი ეფექტი. ვაქცინას წამალი დაასწრებს. კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტებისთვის განკურნების მთავარ საშუალებად სავარაუდოდ რემდესივირი იქცევა. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ თუ პრეპარატმა ყველა გამოცდას გაუძლო, მას ახალი კორონავირუსის წინააღმდეგ უკვე მაისიდან გამოიყენებენ. რემდესივირი ანტივირუსული დანიშნულებისთვის შეიქმნა. ამ ეტაპზე ჩვენ კორონავირუსის რამდენიმე სახეობას ვერ ვძვით, როგორებიც არის მერსი და სარსი. ვიმედოვნებთ, რომ რემდესივირი ამ ტიპის ვირუსის წინააღმდეგ პოზიტიურ შედეგს გვიჩვენებს. პრეპარატის მიღების შემდეგ ჩვენი მედიკოსები დააკვირდებიან და შეისწავლიან, რამდენად სწრაფად და შედეგიანად მოქმედებს ის. ასევე უმჯობესდება თუ არა პაციენტის მდგომარეობა. მიგვაჩნია, რომ პრეპარატი დადებით შედეგამდე მიგვიყვანს. ამიტომ 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ, რათა პრეპარატის მეტი რაოდენობა გახდეს ხელმისაწვდომი.
საქართველოს მთავრობამ უკვე დაიწყო მოლაპარაკებები რემდესივერის მწარმოებელ კომპანია გილიადთან, რომ მედიკამენტის საცდელი პარტია, რომელიც სოფლიოს რამდენიმე ქვეყანას მიეწოდება, საქართველოში შემოვიდეს. საქართველოს უკვე დაიწყო ზრუნვა იმისთვის, რომ ეს მედიკამენტი შემოიტანოს. რემდესივერი საქართველოს არ აქვს და არც ერთ ქვეყანას არა, არცეც არა იმ რამდენიმე ქვეყანას, ვინც გამოსვლას გადის, აქვს, მაგრამ სხვებს არ აქვს. ეს მედიკამენტი იმიტომ არ აქვს, რომ ის არ გამოიყენება ჯერ არც ერთი დაავადების სამკურნალოდ, ის შეიქმნა 2013 წელს ებოლას სამკურნალოდ. ეხლა მიდის გამოცდა ამ კორონავირუსზე და ბოლომდე არ არის მტკიცებულებები, რომ ამაზე კარგად მუშაობს, მაგრამ სხვა მედიკამენტებს ჯობია. რემდესივერის ფარმაცევტული გიგანტი კომპანია გილიადი უკვე წლებია აწარმოებს ის თავის დროზე ებოლას წინააღმდეგ შექმნებს, თუმცა მაშინ ეფექტური არ აღმოჩნდა. დღეს იმედი აქვთ, რომ COVID-19-ზე გაცილებით უკეთესად იმოქმედებს, მით უმეტეს, რომ ახალი ფორმულის გამოყენების დრო მსოფლიო მეცნიერებს არ აქვთ. კონკრეტულად ახალი კორონავირუსის საწინააღმდეგო მედიკამენტის შექმნას წლები დასჭირდება, ამიტომ მეცნიერები უკვე არსებული პრეპარატებიდან ყველაზე ეფექტურს ეძებენ. ეს არ არის სრულიად ახალი ფორმულა და ის არსებობდა, როგორც ვიცით, ებოლასთვის შეიქმნა, თუმცა მაინც და მაინც ეფექტური ებოლასთვის არ აღმოჩნდა, მაგრამ გარკვეული ფაზები გავლილი აქვს, ამიტომ შემჭიდროებულ ვადებში შეიძლება დასრულდეს, თქვათ, და იმასაც კი წერენ, ეს რამდენად რეალისტური არ ვიცი, რომ შეიძლება მაისისთვისაც კი უკვე გქონდეს ინფორმაცია და შესაძლებელი გახდეს მისი საყოველთაო გამოყენება. რემდესივერის გარდა მეცნიერები სხვა მედიკამენტების დატესტვაზეც მუშაობენ. ჰოპკინსის უნივერსიტეტის ლექტორი მამუკა მაჩაიძე გვიყვება, რომ ამერიკაში რემდესივერის გარდა კიდევ 3 პრეპარატის გამოცდა მიმდინარეობს. მათ შორის პრეპარატები, რომელიც გამოიყენება აივ ინფექციაში, შიდსის დროს და ქიმიური პრეპარატები, რომელსაც სიმსივნი დაავადებულების სამკურნალოდ იყენებენ. აქტიური კვლევა ამერიკაში მიმდინარეობს 4 წამლის მიმართულებით. პირველი რაც ყველა მეცის არის რემდესივერი. აქტიური მიმართულება მედის ძველი აივ ინფექციის წამლების ხრივაც არის ერთ-ერთი კალიტრა, რომელიც ეგრეთ წოდებული პროტეაზას მაინჰიბირებელია და 2 მედიკამენტს შეიცავს, ასევე სხვა მსგავსი ჯგუფის წამლებზე. მესამე რა კვლევაც მედის არის ქლოროკვინი, არის ესეთი მალარის ძველი წამალი, რომელიც ასევე იქნა გამოყენებული ჩინეთში და აჩვენა რაღაც ეფექტი და ასევე მედის აქტიური კვლევა და მეოთხე რაც მინდა ვთქვა და აი ყველაზე სწრაფად ალბათ ეს წამლები წამოვა არის ეგრეთ წოდებული მონოკლონური ანტისხეულები. ანუ ეს წამლები შეიძლება თქვა ჩვენმა პაციენტებმა იცოდნენ, ვისაც სიმსივნე აქვს, იმიტომ სხვადასხვა ეგრეთ წოდებული ქემოთერაპიის, ახალი ქემოთერაპიის მედიკამენტები ზუსტად აი ამ მექანიზმით მოქმედებენ. დამაიმედებელი ცნობები მოდის ისრაელიდანაც. ისრაელის სამედიცინო ინსტიტუტის ბიოლოგიური კვლევების ლაბორატორიის მეცნიერები ამტკიცებენ, რომ COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინა უკვე მზად არის და ამ ეტაპზე მისი ტესტირება მიმდინარეობს. და მთავარი არხის საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე თქვენ წინ გელოდებათ ღამის მთავარი, რომელშიც საუბარი რა თქმა უნდა გაგრძელდება კორონავირუსის ეპიდემიის შესახებ და საქართველოსა და მსოფლიოში შექმნილ მდგომარეობის თაობაზე. ეკა კვესიტაძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის კონკრეტულად ვისთან ერთად ისაუბრებს ამ ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა პაატა, დღეს ჩვენ ნამდვილად ძალიან საინტერესო გადაცემა გვექნება და შევეცდებით, რომ ყველა კითხვა, რაც დღეს ისმება კორონავირუსთან, მის გავრცელებასთან დაკავშირებით ამოვწუროთ, ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად კარგად გავაშუქოთ. საინტერესოა, რომ ექიმები დღეს, რომლებიც მუშაობენ ეპიცენტრში, იტალიაში, ასევე ავსტრიაში, ისინი ითხოვენ საგანგებო რეჟიმის გამოცხადებას საქართველოში. ქართველი ექიმები, რადგან მათ ზუსტად იციან, რომ გადადება ყოველი დაგვიანებული დღე ნიშნავს იმას, რომ კრიზისი უფრო მალე მოგვიახლოვდება და აფეთქება იქნება ძალიან საშიში. ამ თემაზე დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ბუბა კალანდაძე, კარდიოლოგი. ის არის ადამიანი, რომელიც ამ წუთებშიც ბერგამოში მუშაობს, იტალიაში ეპიცენტრში ამ პრობლემის და ებრძვის კორონავირუსს. ირმა კვიცარიძე, რომელიც ავსტრიაში არის ძალიან ცნობილი ექიმი და ისიც იქ ებრძვის კორონავირუსს და მათი რეკომენდაციები, მე ვფიქრობ, რომ დღეს იქნება ძალიან საინტერესო, რა არის მათი არგუმენტები, ჩვენ რასაკვირველია ვისაუბრებთ იმაზე, თუ რატომ გახდა, რატომ არის ასეთი დრამატული სიტუაცია იტალიაში
და რატომ ემსგავსება იტალიას ის ესპანეთი და ზოგადად შევაფასებთ ასევე პოლიტიკურ გავლენასაც კორონავირუსის, იმიტომ რომ კორონავირუსის შემდეგ თუ ეს ჩაწყნარდება რაღაცა თვეების შემდეგ და რასაკვირველია ალბათ ჩაწყნარდება, სოფლიო ისეთი აღარ იქნება როგორც იყო, ევროკავშირი ისეთი აღარ იქნება როგორც იყო. ამ თემაზე პოლიტიკის მეცნიერი ნონა მიხელიძე ჩაგორთება, რომელიც არის რომში და ასევე რომში არსებულ მდგომარეობაზე მოგვიყვება, რაც შეეხება ქართველ ექიმებს დავით ლოლაძე და არჩილ მარშანია იქნებიან ჩვენი სტუმრები და ისინიც ისაუბრებენ იმაზე, თუ ქართული სამედიცინო სისტემა რამდენად იქნება მზად ამ აფეთქებისთვის, რომელსაც შესაძლოა ვერ გადაურჩეთ. დიდი მადლობა ეკა, მას ასე დავუდგეთ ღამის მთავარს, რომელიც მთავარ საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ დაიწყება. და რატომ არ ცხადდება საგანგებო მდგომარეობა საქართველოში, ხელისუფლება გადაწყვეტილების მიღებას ჯერჯერობით არ ჩქარობს. თუმცა, თუ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება დღის წესრიგში მაინც დადგება, ეს შესაძლოა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის შეწყვეტის ან საერთოდ არჩევნების გადადების მიზეზიც კი გახდეს. ხელისუფლება კი ამბობს, რომ ცვლილებების დაჩქარებული წესით განხილვას დაიწყებს, სპეციალური კომისიის შექმნა უკვე ხვალ იგეგმება. საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას პარლამენტი დაჩქარებული წესით იწყებს. ერთ თვეში გასაკეთებელი საქმე ერთ კვირაში უნდა დამთავრდეს. საკონსტიტუციო კომისია სასწრაფოდ ხვალ შეიქმნება. პირველივე სხდომაც ხვალვე ჩატარდება. მმართველი გუნდი ამბობს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას კორონავირუსის გავრცელების საფრთხე ხელს ვერ შეუშლის. ჩვენ გქონდა პრაქტიკულად ყველა საპარლამენტო სუბიექტთან კომუნიკაცია, ისინიც თანახმები არიან და მიესალმებიან იმას, რომ დაჩქარებულად შეიქმნას კომისია. ხვალ უკვე ჩვენ შექმნით კომისიას და იქნება კომისიის პირველი სხდომა. შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში დისტანციურად მოვახერხებთ, რომ ჩავატაროთ საყოველთაო სახალხო განხილვის აუცილებელი კანონით, რეგლამენტით გათვალისწინებული მინიმუმ ორი შეხვედრა და ამის შემდეგ უკვე შედგეს მეორე დღესვე შემდეგი სხდომა კომისიის და ეს ეტაპი გავიაროთ ძალიან მალე, რომ ნებისმიერი რეჟიმის აუცილებლობის პირობებში საკონსტიტუციო განხილვებსაც თავის მხრივ საფრთხე არ შეექმნას. გამოაცხადებს თუ არა ხელისუფლება საგანგებო მდგომარეობას და გამოიწვევს თუ არა ეს საკონსტიტუციო ცვლილებების პარალიზებას. მით უმეტეს, რომ კონსტიტუციის 77 მუხლის მე-7 ქვეთავში წერია, რომ საგანგებო და საომარი მდგომარეობის გამო საკონსტიტუციო განხილვები წყდება. პოლიტიკური პარტიები საგანგებო სიტუაციის გამოცხადების აუცილებლობას ვერ ხედავენ და ამბობენ, რომ შეზღუდვების დაწესება საგანგებო მდგომარეობის გარეშეც შეიძლება. ხელისუფლებას, როდესაც სურს, რომ მიიღოს საკონსტიტუციო ცვლილება, შეუძლია, რომ ძალიან ფორმალიზებულად გაიაროს ეს პროცესი, თუმცა, როდესაც ამის სურვილი აქვს, ასევე შეუძლია, რომ დასრულებული საკონსტიტუციო ცვლილება ჩააგდოს კენჭისყრის დღეს. ამიტომ ბერკეტები ამ შემთხვევაში არის ხელისუფლების ხელში. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ მათ, ასე ვთქვათ, მივცეთ შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში შექმნილი ვითარება გამოიყენონ აღებული ვალდებულებების შესრულებაზე უარის სათქმელად, რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებას და პოლიტპატიმრების გათავისუფლებას და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მოცემულობით გაურკვეველია საკონსტიტუციო პროცედურა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებაზე, რატომ არის აუცილებელი. ვფიქრობ, ის ნაბიჯები, რომელსაც დგავს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა და მთლიანად საზოგადოების მობილიზება იმ აკრძალვების და შეზღუდვების გარშემო, რომელიც დღეს დაწესებულია საქართველოში, საშუალებას გვაძლევს, რომ საგანგებო მდგომარეობის ფორმალური გამოცხადების გარეშეც ვებრძოლოთ და ეფექტურად ვებრძოლოთ კორონავირუსს. რაც შეეხება საკონსტიტუციო განხილვებს, ეს განხილვები ისედაც ფორმალისტურ ხასიათს ატარებს, არანაირი რეალური დატვირთვა ამ პროცესს არ გააჩნია, ამიტომ მე ვერ ვხედავ პრობლემას, რომ შექმნილი ვითარების გათვალისწინებით ეს პროცესი კიდევ უფრო გამარტივდეს. მამუკა ხაზარაძის ლელოკი ოპოზიციასა და ხელისუფლებას ინტერპარტიული საბჭოს შექმნას თავაზობს და ყველა პრობლემის, მათ შორის საკონსტიტუციო განხილვებისთვის საჭირო ყველა ახალი პლატფორმის შემუშავებას სწორედ ამ ფორმატში ურჩევს. დავით უსუფაშვილი ამბობს, რომ საკონსტიტუციო განხილვებს ვერც საგანგებო მდგომარეობა შეუშლის ხელს. კანონი ამბობს, რომ პარლამენტი კანონპროექტის განხილვას იწყებს მისი გამოქვეყნებიდან 1 თვის შემდეგ. ახლა ჯერ გამოქვეყნების პროცესია და საჯარო სახალხო განხილვის პროცესია, თუ ახლოს დღეებში საგანგებო მდგომარეობა ცხადდება 2 კვირით, ეს საერთოდ არანაირ გავლენას არ მოახდენს კონსტიტუციურ ცვლილებებზე, იმიტომ რომ პროექტის განხილვა პარლამენტში დაიწყება დაახლოებით თვენახევრის შემდეგ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თვენახევრის განმავლობაში ყველაფერს გავუმკლავდებით. მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, ხელისუფლებას და ოპოზიციას, რომ შეიქმნას ანტიკრიზისული ინტერპარტიული საბჭო, რომელიც უზრუნველყოფს
ყველა არსებული გამოცდილების, ენერგიის, იდეის შეჯერებას და განხორციელებას. ის წინადადება, რომელიც ჩვენ შემოვიტანეთ, რომ შეიქმნას ინტერპარტიული საბჭო, რომელიც იქნება გარანტია ერთის მხრივ ამ პრობლემის გადაჭრისათვის, რასაც ეპიდემია ქვია და მეორე მხრივ, რომ არ გაჩერდეს კონსტიტუციური ცვლილებები, სწორედ აი ესეთი ფორმატი მიგვაჩნია ჩვენ გამოსავლად ამ მდგომარეობაში. კონსტიტუციონალისტები კი განმარტავენ, რომ თუ კი გამოცხადდება საგანგებო მდგომარეობა და ეს რეჟიმი დიდხანს გაგრძელდება, არსებული სიტუაციიდან გამოსავალი შესაძლოა არჩევნების გადადებაც გახდეს. საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად საგანგებო მდგომარეობის დროს კონსტიტუციური ცვლილებების განხილვის პროცესი ჩერდება, მანამ სანამ საგანგებო მდგომარეობა არ დამთავრდება. კონსტიტუციის განხილვის პროცესი აუცილებლად ჭირდება საერთო სახალხო განხილვა, თუმცა ამ პროცესის წარმართვა მათ შორის გარკვეულ ეტაპზე დისტანციურ რეჟიმში, თუ ეს საგანგებო მდგომარეობა არ იქნება, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი და მაქსიმალურად უნდა იყოს ეს რესურსები გამოყენებული. საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა სავარაუდოდ ვირტუალურად სოციალური ქსელების მეშვეობით განხორციელდება. დისკუსია დიდი ალბათობით საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერითაც გადაიცემა. სასამართლოებში პროცესები გადაიდება. ცოტა ხნის წინ თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარემ გამოსცა ბრძანება, რომელშიც ვკითხულობთ, რომ ყველა სასამართლო კოლეგიაში პროცესები გადაიდება, გარდა იმ სასამართლოს ხდომებისა, რომლებსაც შემჭიდროებული ვადები აქვთ. მოსამართლეების საქმეების ნაწილს ზეპირი მოსმენის გარეშე განიხილავენ, პროცესის მონაწილეებს კი დისტანციურად ჩართვის საშუალება ექნებათ. სასამართლოში შეზღუდვა უწესდება ჟურნალისტებსაც, მედიის წარმომადგენლები ვეღარ შეძლებენ სასამართლოს მთელ ტერიტორიაზე გადაადგილებას. შენობაში შესულ ყველა მოქალაქეს კი სიცხეს გაუზომავენ და ხელებს სადიზინფექციო სანადით დაუმუშავებენ. სასამართლო მოუწოდებს მოქალაქეებს არ მივიდნენ პროცესებზე. მაგრამ ეს შეზღუდვები არ აღმოჩნდა დაბრკოლება პოლიტიკური პროცესებისთვის. მთავარი არხის დამფუძნებლის გიორგი რურუასთვის აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის გაუქმების შუამდგომლობა სასამართლომ არ დააკმაყოფილა, რის შემდეგაც ბრალდების მხარის ერთი მოწმე დაიკითხა. პროკურორისა და ადვოკატის კითხვებს პოლიციელი პასუხობდა, რომელიც რურუას დაკავების პროცესში მონაწილეობდა. მან ბევრჯერ განაცხადა სხდომაზე, რომ დეტალები არ ახსოვდა. დაცვის მხარის მტკიცებით, ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული და გაყალბებული საქმე, რაც მოწმეთა ჩვენებებითაც დასტურდება. წინა პროცესზე დაკითხულ მოწმეთა ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებებზე გაამახვილა ყურადღება დღეს თავად გიორგი რურუამაც. ბატონო მაჭარაშვილმა განაცხადა ასევე, რომ 12:55 წუთზე ატვირთა მან შეტყობინება, რომელიც შემდეგ აუტანა ბატონ როლანდ მესხს. როლანდ მესხმა დააწერა ბატონ მაჭარაშვილს, რაც ჩვენ გაგვიკვირდა. ხოლო შემდეგ კითხვაზე თუ რატომ დააწერა, მაჭარაშვილმა თქვა, რომ მე დამაწერა, მე არ ვიცი და მე ჩავაბარე ადმინისტრაციაში, ჩვეულებრივ როგორც ხდება საქმის წარმოება. ანუ გასაკვირია, როდესაც როლანდ მესხი ერთი მაჭარაშვილის განცხადებაში იმყოფება თბილისის საქალაქო სამმართველოში და მეორე მხრივ ბატონი ხუფანიას განცხადებით იმყოფება რუსთაველზე. ეს შეუსაბამოა. საერთოდ ბატონო სამართლე მინდა თქვა, რომ ეს არის მე კიდე ერთხელ ვთქვი თავს დავნაშავად, ახლა საერთოდ არ ყოფილა, საერთოდ არ ქონია მე იარაღი. პირადი ნივთები რა მოიღეთ? ლაპატნიკი იყო, ტელეფონი და რაღაც საბუთები. ლაპატნიკი, ტელეფონი და საბუთები. ეს საბუთები ლაპატნიკში idო თუ არა? მგონი ლაპატნიკში. ანუ ამოგიღიათ მარტო ლაპატნიკი და ტელეფონი, სწორია? სხვა ნივთი არ ამოგიღიათ? არ მახსოვს. მეტი დამატებითი ნივთი არ მახსოვს. პარალონი ხო არ ამოგიღიათ? პარალონი ხო არ ამოგიღიათ? რა? პარალონი. არ ვიცი. რა არის საერთოდ პარალონი, იცით? ან როგორ გამოიყურება, იცით? არა. ვინმე სხვა არ უსაუბრია ამ თემაზე მანქანაში? არ ვიცი. გასაგები. აი ესეთი ფორმის ნივთი ხო არ ამოგიღიათ შეფასებას? არ მახსოვს. არ გახსოვს. რო ამოგიღოთ დაგამახსოვდება. არ ვიცი. დაიკითხა პოლიციელი ლევან ადეიშვილი, რომელიც მონაწილეობდა გიორგი რურუას დაკავებაში და ფაქტობრივად გამოაშკარავდა, რომ ეს ადამიანი დღეს სასამართლოს აძლევდა
ცრუ ინფორმაციას, კერძოდ მან სასამართლოს მისცა ყალბი ჩვენება. აღსანიშნავია, რომ ის ყველაფერზე ამბობდა არ მახსოვს, არ ვიცი. ეს ადამიანი გვიყვებოდა თუ რა ნივთები ამოიღეს ჩხრეკის შედეგად გიორგი რუასგან, მაშინ როდესაც ესეთი ჩხრეკა ფიზიკურად არ ჩატარებულა ადგილზე და ამოღებულ ნივთებში პოლიციელმა დაგვისახელა ტელეფონი და საფულე, ხოლო ჩვენს კითხვაზე სხვა ნივთი ქონდა თუ არა, მან თქვა რომ არ ქონია, მაგალითად შევეკითხეთ პარალონზე და გითხრა რომ გიორგი რუას პარალონი არ ქონია. მოწმემ ცალსახად დაადასტურა მისი მონაწილეობით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების ნამდვილობა. მან განმარტა რომ ნამდვილად ჩატარდა ჭავჭავაძის გამზირდე სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე გიორგი რუას ჩხრეკა, დაადასტურა რომ ბრალდებულისაგან ნამდვილად იქნა ამოღებული ცეცხლსასროლი იარაღი, ჭიდითა და ვაზნებით და ასევე დაადასტურა რომ აღნიშნულის შემდეგ ვაშენდე რაც ჩხრეკა დასრულდა, იგი დაკავებული იქნა ბრალდებული სახით. აზარტული თამაშების ბიზნესი, რომელიც საფრთხეს უქმნის თქვენს ჯანმრთელობას, კაზინოები, სლოტ-კლუბები და ტოტალიზატორები. ბიზნესი, რომელიც ხელისუფლების მითითებას არ ემორჩილება და ათასობით ადამიანის ჯანმრთელობას რისკის ქვეშ აყენებს. მითითების მიუხედავად, სათამაშო ბიზნესის მფლობელები კაზინოების დახურვის გადაწყვეტილებას ისევ არ იღებენ და ხშირ შემთხვევაში არც კი აკონტროლებენ, შედის თუ არა დახურულ სივრცეში ვირუსის მატარებელი ადამიანი, რომელიც ათობით სხვა მოქალაქესთან ერთად რამდენიმე საათს სწორედ დახურულ სივრცეში ატარებს. მაკა ანდრონიკაშვილი ესაუბრა დღეს სათამაშო ბიზნესის მფლობელებს. მაკა, საინტერესოა, რატომ არ ხურავენ საკუთარ ოფისებს ბიზნესის ეს წარმომადგენლები და იგეგმება თუ არა მათ წინააღმდეგ უფრო მკაცრი ზომების გატარება სახელმწიფოს მხრიდან. მას შემდეგ, რაც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით რეპორტაჟის მომზადება დაიწყო და ჩვენ ვიმყოფებოდით დედაქალაქში არსებულ ფაქტობრივად ყველა დიდ კაზინოსა და სლოტ კლუბში. დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ კაზინო აჭარამ გადაწყვეტილება მიიღო და COVID-19 გავრცელების საფრთხის გამო მუშაობა შეწყვიტა, თუმცა განცხადებაში არ არის აღნიშნული, რამდენი ხნის განმავლობაში არ იმუშავებს დაწესებულება. რაც შეეხება არსებულ მდგომარეობას, მიუხედავად იმისა, რომ დახურული სივრცე ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხის შემცველია და COVID-19 გავრცელების ერთ-ერთი მთავარი წყაროა, სლოტ-კლუბები და კაზინოები მთელი დღის განმავლობაში ჩვეულ რეჟიმში აგრძელებდნენ მუშაობას და ამბობდნენ, რომ ამის მთავარი მიზეზი არის ის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც ქვეყანაშია და ის დარტყმა, რომელიც ბიზნესმა მიიღო. მათი განცხადებით, ბიზნესი უკიდურესად მძიმე მდგომარეობაშია და გაკოტრების წინაშე დგას. არც ერთი დღე არ შეჩერებულა მუშაობა სლოტ-კლუბის. პრემიერ-მინისტრის განცხადება კაზინოებმა და ტოტალიზატორებმა სავალდებულოდ არ ჩათვალეს. რეკომენდაცია მოისმინეს, თუმცა არ გაიზიარეს. აზარტული ბიზნესი ისევ მუშაობს დახურულ სივრცეში, სადაც ტოტალიზატორების და კაზინოების თანამშრომლებს უშუალო კონტაქტი აქვთ ათასობით მოქალაქესთან. დღის და ღამის ნებისმიერ მონაკვეთში ღიაა. რეკომენდაციის სახით მივიღეთ, მაგრამ ჩვენ ყველანაირ სიფრთხილის ზომებს ვიცავთ და ყველანაირ. მაგალითად რა სიფრთხილის ზომას? ყველანაირ საფსობრად. სადეზინფექციო ხსნარები, ყველა საღამოს, გამთენიას, დილას დეზინფექცია კეთდება და როგორ ამოწმებთ ადამიანებს აქვთ თუ არა მაგალითად რაიმე სიმპტომი, როცა აქ შემოდიან? მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია. ჩვეულ რეჟიმში აგრძელებს თუ არა კაზინო მუშაობას? ჯერჯერობით კი, მაგრამ საგანგებო რეჟიმში მუშაობთ. საგანგებო რეჟიმი რას თვალისწინებს? ყველანაირ ნორმას ვიცავთ. მე შემოვდივარ. რა პროცედურას გავდივარ? არანაირი ინფორმაციას მეც არ გავდივარ. მთავარის გადამღებით ჯგუფი დღეს დედაქალაქში არსებულ ყველა მსხვილ კაზინოსა და სლოტ კლუბში იმყოფებოდა. ყველა დაწესებულებაში ვითარება ერთმანეთის მსგავსია. მფლობელები ამბობენ, რომ კრიზისის ფონზე ბიზნესი ისედაც მძიმე მდგომარეობაშია. გადასახადები დიდია და დაწესებულებების დახურვის შემთხვევაში თანამშრომლების უხელფასოდ სახლში გაშვება მოუწევთ. ბიზნესი კი უბრალოდ გაკოტრდება. საფრთხე რა თქმა უნდა სახელმწიფოში არსებობს შემოკარგო, ეს არის ნორმალური, გასაგებია, როგორც კი ამას ვალდებულებას გავუხდენ, ჩვენ აუცილებლად დავემორჩილებთ ამას და დავიკეთებთ. და რეკომენდაცია როცა არის გასაგებია შემოკარგო. არა, ვაცნობიერებთ შემოკარგო, მაგრამ ჩვენ გადასახადები გვაქვს ალბათ ისიც დიდი საკმაოდ და გადახდა უნდა აქ არ არის მარტო ხელფასებზე ლაპარაკი. ყველა ზომებს ღებულობთ იმისთვის, რომ 100 კაცი არ გაუშვა სახლში და უხელფასოდ არ დავტოვო. რეკომენდაცია მთავრობის არ გინახავთ? კი, ვნახე ყველაფერი. და რატომ არ ითვალისწინებთ? ვითვალისწინებთ, ხალბატონო, დიდი ბოდიში. რაკეტილი არ არის, ღიაა და ერთი წუთი რატომ იქნება? ხო, გითხრა, გაათო, გაატარე.
კაზინოების და სლოტ კლუბების ფლობელები და მენეჯერები ირწმუნებიან, რომ დაწესებულებაში უსაფრთხოების ზომებს სრულად აკონტროლებენ. ყველა წესი დაცულია, დეზინფექცია უტარდება, სათამაშო აპარატებს და მოთამაშეებს სიცხეს უზომავენ, თუმცა არიან ისეთები, სადაც მხოლოდ სადეზინფექციო ხსნარი დგას და დეზინფექციის ჩატარებაც ნებაყოფლობითია. ეს არის ხსნარი. შემდეგ ეს ორი ხსნარი წევა კი. კი ბატონო, მე თუ მაქვს მაგალითად სიცხე. არ ვიცი, მაგას ვერ გაგული. სიცხიანი მოვედი, შევალ თუ ვერ შევალ კაზინოში? შევალ. ერთადობით. ნებაყოფლობით თუ მინდა დავიმუშავებ ხელს, თუ მინდა არ დავიმუშავებ. ეს არის თქვენი უსაფრთხოების ზომა. ამ ეტაპზე. ერთადობით კი ამ ეტაპზე. სტუმრებს ამოწმებთ. როგორ ამოწმებთ? ან ჩვეულებრივად დანადგარები გვაქვს და ასე შემდეგ. სიცხეს უზომავთ სიარუშებთ არის. არც იგეგმება და გაშეჭერება? არ ვიცი, ამის შესახებ მიმდინარეობს მოლაპარაკებები. საქართველოში კორონავირუსით დაინფიცირებულთა რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. ხელისუფლება შეზღუდვებს ამკაცრებს, თუმცა კაზინოების, სლოტ კლუბებისა და კაფე-ბარებისთვის ჯერჯერობით მუშაობის შეჩერების მხოლოდ რეკომენდაცია გამოიცა. ბიზნესი კი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე დიდ საფრთხეს წარმოადგენს დაინფიცირებისთვის მუშაობის შესაჩერებლად აკრძალვას ელოდება. კორონავირუსი არა მხოლოდ ყოფითი ცხოვრების წესებს ცვლის. ეპიდემიის გამო გამოწვევის წინაშე ამართმენდებელი ეკლესია ციწმინდეების ამბორის და ზიარებისას საერთო ჭურჭლის სარგებლობის წესი მღვდელმთავრებს შორის ასთა სხვადასხვაობის მიზეზი ხდება. სინოდის წევრთა ნაწილი ემხრობა და უკვე მოუწოდებს კიდეც მრევლს ზედმიწევნით დაიცვან ჰიგიენის წესები. ნაწილი კი ტრადიციული წესების შეცვლაზე უარს ამბობს. სოფლიო პანდემია ქართული მართლმადიდებლური ეკლესიისთვის რადიკალური ცვლილებების მიზეზი გახდა. ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიაში წირვის შემდეგ ჯვარზე მთხოვის საყოველთაო რიტუალი დროებით აიკრძალა. უპრეცედენტო გადაწყვეტილება მეუფე საბას სამდივნომ მრევლს სოციალური ქსელით ამცნო. 4 პუნქტიან მიმართვაში განსაკუთრებული აქცენტი პირადი ჰიგიენის დაცვაზე კეთდება. ყოველ შაბათ დღეს და კვირას ლიტურგიის შემდეგ დამუშავდეს ტაძარი სპეციალური ხსნარებით, რაც რეკომენდირებულია სამედიცინო სამსახურების მიერ. ყოველი ადამიანის ზიარების შემდგომ ბაღდათით გაიწმინდოს ლიტურგიული კოვზი. ზიარების შემდეგ მორწმუნეთათვის განკუთვნილი დამტკბარი ღვინო და ნაკურთხი წყალი ბრელს მიეწოდოს ერთჯერადი ჭიქებით. წირვის შემდეგ არ აღესრულება ჯვარზე მთხვევა, არამედ მორწმუნეებს დაურიგდებათ სეფისკვერი. შენ ხალხს იმას ეუბნები, ჯვარი უნდა დავმალოდო, არაფერი გადაგედოთ. ეს რადიკალური გადაწყვეტილება ეკლესიის შიგნით დაპირისპირების მიზეზი გახდა. ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსი მეუფე საბა სხალთის მღვდელმთავარმა დღეს ქრისტიანობის საწინააღმდეგო ქმედებაში დაადანაშაულა. მეუფე სპირიდონი კორონავირუსის გავრცელების მიუხედავად ეკლესიაში აკრძალვების დაწესების აუცილებლობას ვერ ხედავს. გამოდიან და ამბობენ. წირვის დრო ჯვარზე არ ემთხვიოთ. რატო? ნერატო გამაგებინეთ ახლა. ჯვარი და რამე გადაგედება? ჯვრით აკურთხებენ აიაზმის წყალს, როგორც დიდ აიაზმაზე, ისე მცირე აიაზმაზე. ის წყალი 10, 20, 30 წელი რო შეინახო, არასოდეს არ გაფუშდება. ჯვარს ისეთი ძალა აქვს, იორდანეს წყალს უკან მიაქანებს აღმარში. არის პანდემია, სოფლიოში და ათასობით ადამიანი გარდაიცვალა, მაგრამ ეს არ უნდა გამოიყენოს ვიღაცამ ეკლესიის საწინააღმდეგოდ, რომ ვიღაცა წმენა დააკარგიოს. ეს არ შეიძლება. ეს არის ბოროტის საქმე. ქართული ეკლესიის საეპისკოპოსოებს ერთიანი პოზიცია არ აქვთ. მრევლი დაბნეულია და მღვდელმთავრების ნაწილი საგანგებო სინოდის ხდომის მოწვევას ითხოვს. საპატრიარქო ამ დრომდე არ ამბობს, რატომ არ იწვევს სინოდის შეკრებას ფორს-მაჟორული სიტუაციის მიუხედავად. სწორედ ამიტომ დღეს ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა დამოუკიდებლად გადაწყვიტა სასულიერო პირების შეკრება საკუთარ საეპისკოპოსოში, რომ მრევლისთვის ეთქვა, რას აპირებენ კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეპარქია შეთანხმა, რომ პირველ ეტაპზე ყველა ტაძარი სპეციალური სადეზინფექციო ხსნარით დამუშავდება. სხვა აკრძალვა მომლოცველებს ჯერ არ შეეხებათ. შესაბამისი სამსახურის მიერ დადგენილი წესით მოხდება ეპარქიის მოქმედი ტაძრების დეზინფექცია. მეორე პუნქტი. ზიარების წესი დარჩება უცვლელი. მორწმუნეები ეზიარებიან ერთი საერთო კოვზით. მესამე. იმასთან დაკავშირებით, რომ სიტყვების მიღება არ წარმოადგენს სავალდებულო წესს, მრევლის წევრებს მიეცათ არჩევანის თავისუფლება მის მიღებასთან დაკავშირებით. თითოეული მოიქცევა მისი შეხედულების მიხედვით. იმისთვის ვართ შეკრებილი, რომ პრობლემას უფრო ღრმად ჩავხედოთ და თვალი გაუსწოროთ სინამდვილეს და ის ნაბიჯები გადავდგათ, რომელიც დაგვეხმარება ამ სირთულეებთან გამკლავებაში. გმადლობთ.
კონკრეტულად რამე რაც შეეხება დეზინფექციას იქნება განხილული? რა თქმა უნდა. აღდგომამდე და დიდი მარხვის დასრულებამდე ერთი თუ ერჩება. ეკლესია ამ დრომდე უარს ამბობს, შეცვალოს ზიარების წესი. არადა ზიარების მოლოდინშია 10,000-ობით მორწმუნე. თეოლოგები ფიქრობენ, რომ წმინდა სინოდის ხტომაზე მღვდელმთავრები აღდგომამდე უნდა შეიკრიბონ და ახალი გამოწვევების ფონზე ახალი წესები დაადგინონ. ზიარებას დავაკისროთ ის ფუნქცია, რომ მან ვირუსი უნდა გაანადგუროს, ეს არის უკიდურესი სიბნელე. შინაარსობრივად რო ჩაყვე, ესეც აბსოლუტურად აბსურდია. რატო შემოაქვს მაშინ სიტყვებაზე ერთჯერადი სიტყვათ ჭურჭელი? თუ იმას ამბობს, რომ წმინდა ზიარება, რომელიც უკვე მიიღო ადამიანმა მას განკურნავს, შემდეგ მას რაღაც უზამს ის ერთჯერადი სიტყვება, ხო? ადეკვატურად უნდა იმოქმედოს ეკლესიამ და თუ კი საჭირო იქნება, მან რაღაც ფორმით ერთჯერადი თუ პირადი კოვზი თუ რაღაც ამგვარი ფორმით უნდა შეეცადოს, რომ დროებით ღონისძიებად, ესე ვთქვათ, შემოგთავაზოს ასეთი წესი. გაიმართება თუ არა სინოდის საგანგებოს ხტომა ჯერ უცნობია. ილია მეორეს სამდივნო კომენტარს არაკეთებს. აღდგომამდე ერთი თვეა დარჩენილი. რამდენად რადიკალური იქნება მრევლისთვის, საეკლესიო აკრძალვა უცნობია. შესაძლოა საუკუნოვანი ტრადიცია წელს პირველად შეიცვალოს და აღდგომის სადღესასწაულო მსახურება მრევლის გარეშე მხოლოდ სასულიერო პირების მონაწილეობით ჩატარდეს. თბილისში ბაზრობებმა გაფიცვა დილიდან დაიწყეს. ქვეყანაში კორონავირუსისგან შექმნილი კრიზისის გამო მოვაჭრეები სავაჭრო ცენტრების 2 კვირით დაკეტვას და გადასახადების გადავადებას ითხოვენ. მაღაზიის მეპატრონეები აცხადებენ, რომ მას შემდეგ, რაც ქვეყანაში ვირუსის შემთხვევა დაფიქსირდა, ტერიტორია სპეციალური ხსნარებით არ დაუმუშავებიათ. პასუხისგებლობას ინდმეწარმეები მთლიანად ხელისუფლებას აკისრებენ და ამბობენ, რომ ბაზრობების დაკეტვასთან დაკავშირებით ბრძანება ადმინისტრაციას დროულად უნდა მისცენ. მერე ლაბარაკონია მეგობარი შენ თუ გეშინია მერე წაადიძმო სახში შენ მერე წავ ყველა უნდა წავიდე ადამიანები რომლებიც 20 წელზე მეტია ერთად მუშაობენ დღეს ერთმანეთს დაუპირისპირდნენ თერგის ბაზარში დილიდან 5000-მდე მაღაზიის მეპატრონე გაიფიცა ისინი სადენზიფექციო ხსნარებით ბაზრობის დამუშავებას და ამავდროულად ტერიტორიის 2 კვირით დაკეტვას ითხოვენ მოვაჭრეები გაუსაძლის პირობებზე საუბრობენ და აცხადებენ რომ ისინი ამ ვითარებაში დაუცველები არიან ბაზარში მყიდველი აღარ შედის გადასახადები კი მაინც უნდა გადაიხადონ. მოვაჭრეები ამბობენ, რომ გაკოტრების ხვარზე არიან. მთავრობას დანაშაულებდი იმის გულისხმენ, რომ ასეთი ამბავია შუა და ხალხი ერთმანეთს ხოცავს. მარტო ჩვენი დირექცია არის, ამათ თუ პასუხი არ მოვიდა, რა უნდა ქნას ამ ხალხმა და ხალხმა დაჭამა ერთმანეთი ხო ხედავს ერთმანეთს კლავს. შინაური ხალხი 25 წლის ნაცნობი ხალხი ამის გულში კლავს ერთმანეთს. საშინელი მდგომარეობაა, როგორც ხედავთ აქ. ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა არის ის, რომ დაკეტონ 2 კვირით, ჩატარდეს დეზინფექცია და შეგვიმცირონ გადასახადები ამ 2 კვირის. აი ისეთ ვიწრო ადგილებში ვდგავართ, რომ ვერ დავიცავთ ინსტანციას. აქ შემოდის ათასობით უცხოელი ადამიანი, პირბადის გარეშე, დაუცველები, ყველანაირად დაუცველები ვართ. ამ ფონზე ახლა რა სიტუაციაც არის, ხალხი არის პანიკაში. ნახევარ თბილისი დაცლილია ხა. თქვენ რო იყოთ მოხვათ ტანსაცმლი ვერ იყიდით, ხო? ძალაუნებურად ჩვენ ვერ ვმუშაობთ. ამიტომ ვერ ვიხდით გადასახადებს. სახში მივიდეთ, ბავშვებს ვერ ვეფერები. შიშის და სკოლები დაიკეტა, ბაღები დაიკეტა. მაინც ხომ მივდივარ ჩვენ იმ ბავშვებს. ბაზრობა თერგის მმართველი კომპანია ამტკიცებს, რომ ბაზრობის ტერიტორიის დამუშავება სადენზიფექციო ხსნარებით მიმდინარეობს, თუმცა მოვაჭრეები ამბობენ, რომ ტყუილია და სპეციალური სადენზიფექციო სამსახურის თანამშრომლები თვალით არ უნახავთ. იყო ასული საზოგადოების 10 კაცი იყო 5 კაცი იყო აიტანა აზრი არანაირი ჩვეულებრივად არანაირი გათვალისწინება რეაგირება იყო 0 რა ჩვეულებრივ გამოდის ხალხი არანაირი დეზინფექცია ჩატარებულა დეზინფექცია ჩატარებულა არის სისულელე მით უმეტეს ზოგადად ხალხი არის დაშინებული ანუ არ დადის ჩვეულებრივად გასათვალისწინებელ სიტუაცია ვიდეო კამერები არსებობს გახსენით ვიდეო კამერები ნახავთ დეზინფექცია ზრდარდება დირექცია ხდება ბიზნეს მომხმარებლებს ხდება მთავრობას, რასაც გადაწყვეტენ, საღამოს გამოცხადდება. ჯერჯერობით არ გადაუწყვეტავს, რომ დაიკეტოს ხო ეს ბაზარი. სრული პანიკა თბილისის თითქმის ყველა ბაზრობაზე. აქ მხოლოდ გამყიდველები დგანან. შიშის გამო საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მოქალაქეები არ დადიან. ინდმეწარმეები ვერ ყიდიან ვერაფერს, ვერ იხდიან სესხს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში და ვერც ყოველდღიურ მოსაკრებელს. უკეთესი იქნება ალბათ რომ დაგკეტონ. სანამ ურემი გადაბრუნდებოდეს, ალბათ მაშინ უმჯობესია ხო მოქმედება. მთავრობაზე ვართ ფაქტიურად დამოკიდებულები და კარგი იქნება თუ მოგხვედავენ. ნუ იქნებით ეპიცენტრში ეპიდემიის, ასე ვთქვათ და გამავრცელებლები. სავარაუდოდ აკეთებენ, მაგრამ ხა ბოლოს თოდის მოიწამლა, ნამდვილად არ ვიცი. გადასახადებთან დაკავშირებით პრობლემა შეგვექნება, იმიტომ რომ ეს გაგრძელდა უკვე რამდენი ხანია, აქ
ადამიანი კარს არ აღებს და არ შემოდის. გადასახადები ვეღარ ვიხდით ფაქტიურად, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ვყიდით და აი ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ და იქნებ რამენაირად დაგვეხმარნეთ. დღესვე დავკეტავ მე თვითონ ჩვეულებრივად, მაგრამ იმ ხელა გადასახადი გვაქვს, ვრისკავთ უკვე, გამოვდივართ რომ ეგება რამე იყოს, მაგრამ თანდათან უკვე საერთოდ აზრი აღარ აქვს. ძიმე მდგომარეობაში არიან მეორადი ტანსაცმლის მაღაზიის მეპატრონეებიც. ადამიანები, რომლებიც წლებია ვაგზლის მიმდებარედ მუშაობენ, ამბობენ, რომ დეზინფექცია ამ ტერიტორიაზე წლებია არ ჩატარებულა. მოვაჭრეები აცხადებენ, რომ ისინი ამ ძიმე პირობებში საკუთარი სიცოცხლის ფასად მუშაობენ. ჩათვალით, რომ პატრონი არ ყავს. რახან არის მოიჯარეები ვართ ჩვენ და რა ვიცი, აი ვითხოვთ შველას და რა ვიცი, ახლა მთავრობამაც უნდა მოგვაქციოს ყურადღება. არანაირად არაფერი არ ტარდება. 3 წელი აქ ვარ და მსგავსი არა, უბრალოდ სუფთავდება დამლაგებელი დადის გვის, ნაგავი თუ რამე გროვდება მე აქ. დეზინფექციას რაც შეეხება და შეწამლას, მსგავსი არაფერი არ მინახია. გაუსაძლისი პირობებია უკვე, ჯიბიდან ადებს ფულს, ყოველ მეორეს თითქმის ბანკის ვალი აქვს, გადასახადი მაღალია რა თქმა უნდა და ვერ უძლებს ხალხი ამ ყველაფერს. ყველანაირი ხალხი შემოდის ბაზრობაზე. ხო და ამიტომ ჩვენც გვეშვენია, ხო, ჩვენ დავადდებით, სახში მიგვაქვს ეს ავანტყოფობა, ხო და მაგის გამოც ვითხოვთ, რომ შეაჩერონ 1-2 კვირით რაღაც სანამ ესეთი მდგომარეობა. მიიღებს თუ არა ხელისუფლება გადაწყვეტილებას, რომ კორონავირუსისგან გამოწვეული კრიზისული ვითარება განმუხტოს, ეს ჯერჯერობით უცნობია. იმ შემთხვევაში, თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, მოვაჭრეები გზის გადაკეტვით იმუქრებიან. გამოწვევა როგორც ახალი შესაძლებლობა, სკოლები, უმაღლესი სასწავლებლები და საგანმანათლებლო დაწესებულებები სწავლების ონლაინ რეჟიმზე გადადიან. დისტანციური გაკვეთილები და დისტანციური ლექციები. დღეიდან მოსწავლეების და სტუდენტების ნაწილი განათლების მიღება სწორედ ამ ფორმით იწყებს. გათანაბრდა წყალბადი და ჟანგბადი შეიცვალა. მერვე კლასის მოსწავლე ლუკა კომახიძეს დღეს პირველი ელექტრონული გაკვეთილი ჩაუტარდა. ქიმიის მასწავლებელთან ერთად ონლაინ რეჟიმში გაიარა ახალი სასწავლო მასალა და უკვე შემდეგი გაკვეთილისთვის დავალებებიც მიიღო. დღეს ჩამიტარდა ქიმია, პირველი გაკვეთილი იყო, ქიმიის მასწავლებელთან ვლაპარაკობდი. არც ადვილი იყო გავიარეთ ატომების გათანაბრება და მოლეკულები შექმნით სხვადასხვანაირი. მარტო ორ ატომზე არ გვიმუშავია, მეტიც ვიმუშავეთ, წვა და მისი რეაქციებიც გავიარეთ. კარგია, ისეთ გარემოში ვარ, სადაც კომფორტულად გრძნობ თავს, უფრო სასიამოვნოა. ისევე როგორც ლუკას, ასევე 1000 წრეულის სკოლის ყველა მოსწავლეს დღეს ელექტრონულად გაეგზავნა სასწავლო პროგრამა და დავალებები. კონტაქტური სასწავლო პროგრამის შეწყვეტის შემდეგ განათლების მიღების პროცესი ნაწილი კერძო სკოლებში დღეიდან მთლიანად ელექტრონულით ჩანაცვლდა. მიუხედავად იმისა, რომ ონლაინ რეჟიმზე გადასვლა კონკრეტულ პრობლემებთან და გამოწვევებთან არის დაკავშირებული, გამოსავალის მოძებნა 1000 წრეულის სკოლას არ გაუჭირდა. ეს ვითარება, როგორც ჩანს, თვითმართული სწავლების მეთოდების განვითარებისთვის უკეთესი აღმოჩნდა. სასწავლო რესურსები მცირედ შევცვალეთ, გადაუგზავნეთ ესენი მოსწავლეებს მაღალი კლასების შემთხვევაში და უთხარით, რომ გარკვეულ პერიოდამდე ეს დავალებები უნდა შეასრულონ, რაც მოიცავს სხვადასხვა ექსპერიმენტების ჩატარებას ვირტუალურ ლაბორატორიებში, სიმულაციებში, სხვადასხვა ტიპის სახალისო აქტივობებს, რომლითაც შეძლებენ, რომ ახალი ცოდნები აღმოაჩინონ და ძველი ცოდნები გაიყარონ მოსწავლეებმა და შემდეგ გადმოგვიგზავნიან ამას. თუ რამე გაუგებარია ხოლმე, მუდმივად ვართ ონლაინ და წერენ მოსწავლეები. ცარიელ დარბაზში დღეს პირველად ჩატარდა ლექცია, რომელსაც 77 სტუდენტი დაესწრო. ისინი ამ ოთახში ფიზიკურად არ იმყოფებოდნენ, თუმცა ინტერაქციული ხასიათის ლექციაში აქტიურად მონაწილეობდნენ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ერთ-ერთი პირველია, რომელმაც ელექტრონული სწავლების საერთაშორისო მოდელი გაააქტიურა. როგორც ბაკალავრებისთვის, ასევე მაგისტრებისთვის. ხანდახან ვეკითხებოდი სტუდენტებს, თუ გესმით ჩემი, ხელი აწიეთ და ისინიც ამხრივი მანიშნებენ, რომ ლექციაზე იმყოფებიან. ძალიან სასაცილო იყო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ სახლში იმყოფებიან, შესვენების შესახებ კითხვები მაინც უჩნდებათ. თუმცა საერთო ჯამში ვთვლი, რომ საკმაოდ ნაყოფიერი ლექცია გამოვიდა. ბევრი სტუდენტი ესწრებოდა ონლაინ რეჟიმში სწავლებას და ძალიან გაუმარტივდათ ინფორმაციის მიღება ეგრეთ წოდებული ჭკვიანი დაფის მეშვეობით. ჩემთვის მარტივი აღმოჩნდა ამ რეჟიმში ლექციის ჩატარება, თუმცა როდესაც მერხებისკენ იხედები, უჩვეულო სურათი გვხვდება. იმედია ეს ყველაფერი მალე დამთავრდება.
განათლების სამინისტრომ ავტორიზებულ უნივერსიტეტებს რეკომენდაცია მისცა სწავლებაში ელექტრონული მეთოდი გამოიყენონ, თუმცა შეძლებს თუ არა ონლაინ ლექციების ჩატარებას ყველა საგანმანათლებლო დაწესებულება, ეს ჯერჯერობით უცნობია. რამდენიმე უნივერსიტეტი უკვე დღეიდან ეტაპობრივად შეეცდება უკონტაქტო სწავლების რეჟიმზე სრულყოფილად გადასვლას. მინდა მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ყველას, ვისაც აქვს საშუალება, მათთვის იყოს ხელმისაწვდომი სტუდენტებს გულისხმობ, ვისაც არ აქვს ამის საშუალება, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ პრინტაუტები დავუღიკოთ და შევქმნათ ის პირობები, რომ ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი ეს კურსები. რაც შეეხება რაოდენობას, ძალიან რთული არის თავისთავად გადასვლა ელექტრონულ სწავლებაზე სრულად. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2770 კურსი არის ამ სემესტრში და წარმოგიდგენიათ რამხელა მასალა არის ასატვირთი, თუმცა მიმდინარეობს სატვირთვა მასალების. დისტანციურ რეჟიმში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიწყო სწავლა ყველა ფაკულტეტზე, ჩვენ ელექტრონული პროგრამა არგუსის მეშვეობით, ლექტორები ტვირთავთ სასწავლო მასალებს, წერთ ვიდეოებს, პროგრამა ამის საშუალებას იძლევა და მთლიანად ვართ გადასული დისტანციურ რეჟიმში, იმისთვის რომ სტუდენტები არ მოვიდნენ აქ და რაიმე ტიპის საფრთხე არ შეექმნათ მათ ჯანმრთელობას. განათლების სამინისტროს კონკრეტული რეკომენდაციები არ გაუწია მათთვის, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა ონლაინ რეჟიმზე მიიღოს განათლება. კონკრეტული საჯარო სკოლები ელექტრონული სწავლების მეთოდის გამოყენებას გეგმავენ, თუმცა რა სისტემით ეს ჯერჯერობით უცნობია. კონტაქტური სწავლება კი საქართველოში 1 აპრილამდე შეჩერებულია. და ამ მძიმე დღის ბოლოს სასიამოვნო ამბით დავასრულოთ. გამოშვება კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის წინა ხაზზე მყოფი მთავარი ინფექციონისტი დღეს იუბილარია. თენგის ცერცვაძე 72 წლის გახდა. ჟურნალისტებმა კი დღის ბოლოს ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელს სიურპრიზიც მოუმზადეს და ტრადიციული განცხადების შემდეგ ტორტი მიართვეს. ჩვენ რა თქმა უნდა ვუერთდებით და ვულოცავთ ბატონ თენგის ცერცვაძეს იუბილეს. ბატონ თენგის თქვენთან ჟურნალისტებს და ოპერატორებს საჩუქარი აქვს. მორჩა. იმიტომ რომ თენგიზის დაბადების დღეა. გილოცავთ. ძალიან მიყვარხარ სულ აუცილებლად წარმატებები მოგხსოვოთ. ნამდვილად აუცილებლად და მართლაც ესეთი ყველაზე საინტერესო იუბილე ქონდა დღეს ჟურნალისტების მილოცვაც. აი ესეთი იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9 საათზე დღის მთავარ თემაზე მსჯელობა უკვე გაგრძელდება ეკაკოს სტატის გადაცემაში, ჩვენ კი ხვალამდე გეშვებით. დახვამდის.